გასალმებით, ძਾਰੇ პოდკასტი. დღეს 64 ეპიზოდს ვიწერთ და როგორც დავაანონსე, პოდკასტის გვერდზე, როგორც Facebook გვერდზე, ისე YouTube-ზე, აა დღევანდელი თემა იქნება მანასკერტის ბზოლა ბიზანტიის იმპერიის მარცხი, რომელმაც ძალიან დიდი გამოხმაურება პოვა, როგორც ისტორიოგრაფიაში, ისე რეალურ ისეთეგებებს კონდა, ისე ბევრი რამე გაზვიადებულიც არის და ამავდროულად საკმაოდ ისეთი საინტერესო თემაა, რომელზეც წერდნენ ხოლმე პოდკასტის გვერდზე რომ მე ჩაწერეთ მანასკერტის ბზულაზე, იმიტომ რომ ჩვენ თვითაც მნიშვნელოვანია საქართველოს ისტორიისთვის და ასე შემდეგ და ნახოთ აი რამდენად რამდენად მართალია ეს მოსაზრება. აა ჩემი დღევანდელი სტუმარი არის ისტორიკოსი ნიკა შონია, ჩვენი არაერთხელ სტუმარი პოდკასტში, საინტერესოエპიზოდებში თანაც სალამი ნიკა. გამარჯობა, მოგესალმებით. და თანაც აი მე მიხარია ხოლმე ნიკას თუ მორება, იმიტომ რომ ვიცი რომ რაღაც შუასაუკუნეების თემას ჩავიწერ. საოცრებლად საერთოდ ველო პერიოდში ზე მიეწყო რომ უფრო ან ანტიკურობაზე ვიწერდი, თან სხვადასხვა თემები იყო და რაღაცნადა ეს შუასაუკუნეების ხასიათზე მოვედი ნამდვილად და მინდა რომ ეს ეპიზოდი კარგი გამოგვივიდეს. ა პირველ რიგში მოდი დაიწყოთ ცოტა ადრეული ისტორიიდან სანამ უშუალოდ მივალთ 1071 წლამდე მანასკერტის ბზოლამდე ბიზანტიასა და სელჩუკების შორის. აი ბიზანტიის იმპერიის ისტორიაში ხიათ არის ხომ ისტორიკოსები წერენ რომ მანასკერტის ბზოლა არის გადამწყვეტი რომლის შემდეგაც ბიზანტიის იმპერიის დაცემა იწყება. ა მაგრამ საქმე იმაშია რომ ესეთი კონკრეტული თარიღები, თუნდაც მანასკერტის ბზოლა, ჰასტინგსის ბზოლა და ასე შემდეგ არ მაგათ ამერიკის აღმოჩენა და ამ შემთხვევაში შეიძლება არის ხომ ეს შეიძლება უფრო ფორმალურად ამ შემთხვევაში რაღაცა კონკრეტული პერიოდი საერთოდ გასასაზღვრად ვიდრე მართლა რომ მაგის ბრალი იყო ყველა ფერი თავიდან აა თქვენს მანასკერდეს ბზოლა ასე თუ ისე შეგვიძლია ჩავთვალოთ ალბათ ახლო აღმოსავლეთის და ზოგადად აი აღმოსავლეთ ევროპის ისტორიაშიც მაინც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანია და აა დამაგვირგვინებლად თითქოს იმ შეკვნილი სიტუაციისა რომელიც ბიზანტიას დაეწყო მე-11 საუკუნის უკვე 20-30-იანი წლებიდან და ნენელა მიდიოტო ლოგიკური შედეგისკენ თითქოს აი ამისკენ რაც მოხდა მანასკეთთან აა მოდი მოკლედ ვისაუბროთ ჯერ მაკედონელთა დინასტია დასრულდა ბიზანტიაში ეს იყო ყველაზე ძლიერი დინასტია ფაქტობრივად მე-10-11 საუკუნეებში ბიზანტიაში უკანასტელი დიდი იმპერატორი ამგვარ საგვარეულოდან იყო ვიცით ბასილი მეორე ბულგართმოსრელი რომელსაც არც ისე კარგი ურთიერთობა ჰქონდა საქართველოს სამეფოს და შემდეგ მისი ძმა ძალიან სუსტი მართელი კონსტანტინე და ეს დინასტია თავსდება ფაქტობრივად და ydıცხება ビザンティაში ареуلوبების პერიოდა ძალიან ცეთი სამოქალახოობის პერიოდი ხო აი რა ვფიქრობ აი ამ პერიოდში რამ გამოიწვია შენიაზეთ მაკედონელთა დინასტიის შემდეგ ასე ბიზანტიის ჩამოშლა და დასუსტება რეალურად რამაც აბულოჯამში ესე აქამდე მანასკრტამდე მიიყвана იმპერია პირველ რიგში მოგესალმებით სპენელებს მიესალმები სწორად აღნიშნე მანასკრტის ბრძოლა არქეულია ხოლმე წერტილად იმ რომის შემდეგაც თითქოს მორჩა საბოლოოდ ბიზანტიის დიდება ჩაესვენა. აა თუმცა მანასკერტამდე ბიზანტიის იმპერია ნელ-ნელა მიდიოდა და უშუალოდ მანასკერტის ბრძოლაც როგორც სამხედრო, ასე ვთქვათ, კონფლიქტი, უშუალოდ ბრძოლა იმდან დაიყო და მანგრეველი ბიზანტიის იმპერიისთვის, რამდენადაც თვითონ ბიზანტიის იმპერიაში არსებული პოლიტიკური კრიზისი. а, რომელიც ამ ბძოლამ, ასე ვთქვათ, რეალურად არსებული კრიზისი უფრო સારშკაროზე, સારშკარაოზე გამოიტანა და ამან დაშალა და დააქცია მანასგერდის ბძოლა, იმიტომ რომ აი დეტალებში რო ჩავალთ და შეიძლება ისაუბრებ, ნახავთ რო უშუალოდ სამხედრო თასაზრისი და სამხედრო დანაკარგები მანასგერდის ბძოლა, აა არაფრიდ გამორჩეული ბძოლა არ არის, ბიზანტიის იმპერიას ბევრად უფრო ძიმე ბძოლები გადაუტანია, სადაც ბევრად მეტი хафи დახოცuia, ასე ვთქოთ, ხო? და მანასკერტამდეც ბიზანტიის იმპერიას და მაკედონელთა დინასტიამდეც არაერთი ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დამდგარა. თუნდაც ანატოლიაში, თუნდაც მცირეაზიაში არაბები იქნებოდნენ, ეს თუ ვინ იქნებოდნენ, თუმცა და მანასკერძემ ძიმერ ბრძოლები გადაუტანია, მაგრამ არც ერთს არ მოხყ올ია ასეთი ამხელა სიურტის, ანუ ანატოლიის, მცირეაზიის დაკარგვა არც დოლას არ მოყოლია და ეს განაპირობა სწორედ იმპერიაში შექმნილმა ძიმე შინაგანმა პოლიტიკურმა ვითარებამ. ნუ ხო, მაგელონთა დინასტია როძლიერია და ბასილიმეორერო ძლიერია ეს გასაგებია, მაგრამ რა მოხდა მაგელონთა დინასტიის ასე ვთქვათ, მ შემდეგ. ერთი როკი ძლიერი დინასტია დაიშალა იქ სათავეში მოვიდნენ სხვადასხვა алз дукები თუნდაც ეს ასე ვთქვათ სამხედრო არისტოკრატის სამომადგენლები იყო ძალიან ბევრი ასე ვთქვათ זალა პარტია თუ ფრაქცია როგორ დავარქვევთ რომლებიც ძალაუფლებისთვის იბრძოდნენ მაგრამ რაც მნიშვნელოვანია რეგიონში ახალ ძალასთან მოუწიათ მათ დაපිლისპირება ანუ ვისებ ძვიან მაკედონელები ხო და ვისებ ძვის ბასილი მეორე მაგალითად რეგიონში მის დავარ მოცინააღმდეგები არიანა და ფალკანეთში ხო ეს слаვები, ბულგარელები, ქვემოთ არის ეგვიპტე და აგმოსავლეთში არის ვინ სომხური სახელმწიფოები, ხო ასეა და საქართველო, საქართველოს სამეფო და მათ წინააღმდეგ ბასილი მეორე ძლიერი. აა და ხანგრძელი კონფლიქტებით ფაქტობრივად მოახერხა ბიზანტიის იმპერიამრო ფაქტობრივად 40-იანი წლებისთვის მე-11 საუკუნის 40-იანი წლებისთვის სომხური ტერიტორიები ფაქტობრივად მისია საქართველოსთვის ეს ტაოს ტერიტორიები უკვე ფაქტობრივად მისია ეგვიპტის წინამეგაც გარკვეულწილად აღმოვალი ხაზი თქonda ეს კონფლიქტები მაგრამ ჩნდება შემდეგ იწყება ეს შიდა დაპირისპირებები და აი ამ დროს იშიდებიან აა თურქსალჩუკები ხო მოდი ორიოდო სიტყვა თურქი სალჩუკებზეც რომლებიც აა ნუ რეგიონში აღმოსავლეთის стеპებიდან ეს მომთაბარე თურქები დიდი ხნის განმავლობაში გამდიოდნენ ეს არ იყო მე-11 საუკუნისთვის რაღაცა სიახლე უბრალოდ ერთი განსხვავება ის იყო რომ აა მას შემდეგ რაც ფაქტობრივად აბასიანთა სახალიფო მთლიანად და ઇშალა და მის მთელ ტერიტორიებს აღმსავლოდში შე익ნა არაერთი ასე ვთქვათ დინასტია, რომელიც გარღაზდევიანები და ასე შემდეგ. ხო, არაერთ სიუცეს მართავდა და მათ შორის ასე ვთქვათ დაიწყო კონფლიქტები ამ ნარჩენებს შორის, ასე ვთქვათ. а басиан та сахалифус нардченепс жорис факторот изгуде რომელიც агმოსავლე жиго го гаркоуцილад რომელიც акконтролет да ем момтабаре елементис შემოსვა акконтролში რაიгулицება ის კი არა რო катиш როц არуშვებ და შეიძლება უშვებდა მაგრამ აყენებდა თავისамсахურში სამხედრო სამсахურში აწვევინებდა ასე ვთქვა а сазгруებს марტიват ахтен да мат ასიმილაციас უკვე ме 11 саукунидан эс накади clerdeba da ak ararseobs politikuri zala romelic amas gaakontrolobs. Shezaba misat 11 saukunis shua periodebidan turkebi, oghuzi turkebi da kerdzo selchukis ojaghi, asevtvat, uh, axerkhobs imas rom ertveba aim politikur ertheuleb shoris uh, tamashepshi, asevtvat, uh, da nelnela uh, ikaveben isini da kidev mis selchukis garshemo gaertianebuli turkta monathesave, turkta ديدი ჯუფები იყავებიან, ასე თქვა, აღწევენ წარმატებას და ნელ-ნელა ისინი ასე თქვა, ქმნიან თავიანთ სახელმწიფოს და ფაქტობრივად უკვე თორულ ბეგის დროს 50-ი წლების მეორე ნახევრიდან ეს რაღაცა მომთაბარე ჯუფების ერთობლიობა, რომელიც იყო მანამდე, იქცა გარკვეულწილად უკვე იმპერიად, რომელსაც შეიძლება ითქვას, რომ ფაქტობრივად ამგვარი ტიტული а со султанის титулы, узенаის, мартовлец титулы, твит аббасиани халифаსგანაც კი მიიღო და შეიქმნა ფაქტობრივად სახელმწიფო იმპერია. რა თქმა უნდა, ეს არ იყო ისეთი იმპერია, როგორც სიტყვაზე შეიძლება ჩვენ ისლამური წაროვებში წავიკითხოთ თორულბეგის სახელმწიფოზე, როგორც წერენ მის ისტორიკოსები რაღაცა ძალიან ისეთი დახვეწილი ჩამოყალიბებული ისლამური სახელმწიფოზ მოდელი, რა თქმა უნდა, ეს უფრო იდეალია ვიდრე რეალობა, მაგრამ აი ამ მომთაბარულ სახელმწიფოში შეიქმნა ეს ბინადარის პარსული პარსული ისლამური ტრადიციებ ზე დაიწყო თურქულმა სახელმწიფომ აღშენება და ნუ ნიზამალმულკი რა თქმა უნდა ეს პარსი ვეზირი ამის შემოქმედი და თოღრულის შემდეგ ალფარსლანის და малиშახის დროს მეტნაკლებად ამ სახელმწიფომ ми иго, раткбаунда эсэти аа ჩამოყალიბებული импе сасулцнос форма. მიუხვდაວ່າ იმისა რომ მასში ძალიან ძლიერი რჩებოდა, კვლავ მომთაბარე ელემენტი და აი ეს მნიშვნელოვანი საკითხია და ამას აა განვიხილავთ, მაგრამ რა იყო ამაზე ბიზანტიის იმპერიის პასუხი? ეს არის აა საინტერესო. მართალია, იცი რა არის, ეხლა აი Радше хеება туркме туркманებს აქ ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი ხო რომელიც უნდა ვთქვა არის მათი რელიგიური ამ შემთხვევაში საკეთკი ანუ მათ რაც ისლამი მიიღეს, ამან ძალიან შეუწყო ხელი კონსოლიდირებას ამ ძალებისა ხო თურაზიიდან რელიგიურმა ფაქტორმა ძალიან დიდი როლი შეასრულა და რაღაცა თქოს საერთო იდენტობის გაუჩინა ამ ხალხს. სწინება რომაც გაადვილა შემდგომში ამ ერთი დიდი ჯგუფის გამოსროლა ჯერ შუაზიიდან ახლო აღმოსავლეთში და შემდეგ კიდევ უფრო დასავლეთით ბიზანტიის მიმართულებაზე უფრო სამხედრით ეგვიპტის მმართულებაზე და ასე შემდეგ. აა თანაც თურქ-სელჩუკები განსხვავებით ბიზანტიის ძინა მოცინააღებისაგან ერთი უპირატესობა ჰქონდათ მათ. პირველი ეს იყო როგორც ძალიან ძოლისუნარიანი ძალა, იმ თორსა ის რომ მომთაბარეები, საერთოდ სტეპის მომთაბარეები, ყოველთვის ძალიან ძოლისუნარიანები იყვნენ და თუ კარგად იყო ორგანიზებული მათი ეს ლაშქრობები გაცილებით უფრო ძაფთხეს წარმოადგენდნენ ხოლმე იმპერიეების ვისთვისაც ვიდრე რა თქმა უნდა ადგილის მისი მისი კვიдри სახელმწიფოები მისი მეზობლები ხო მათ შორის ფატიმიანები ικნებოდნენ ეს საქართველოსთან უფრო ικნებოდა თუ ბულგარელები და ასე შემდეგ ბულგარელები სწო თავის დროზე სწორედ ისინიც მომთაბარე ხალხი იყო რომელიც მოვიდა ბალკანეთზე და სერიოზულ პრობლემებს შეუქმნა ბიზანტიის იმპერიას ეს კი არა ისეთი დასასტიკი მარცხი აქვს ბიზანტიას განგსდილი იმასთან ბულგარელებთან რომებში ბიზანტიის იმპერატორის თავის კარლისგან სასიმოთ დაკეთებული იმას ბულგარელ ხანებს და ასე რომ ბიზანტია თუ ბიზანტიის ახალი არ იყო მომთაბარეებთან ბრძოლა მაგრამ ისე სიტუაციაში როგორც ეს დახვდა თურქ-селჩუკებს აი ამ პერიოდში მართლაც ძალიან ძირცრულეს წარმოადგენდა იმიტომ რომ ერთმანეთს მიეწვა ძალიან სუსტი იმპერატორების მართლობა ბიზანტიის იმპერიაში ეს იყო რომანოზ მესამეი არგიროსი მიხაილ მეოთხე პაფლაგონიელი მიხეილ მეხუ те в кай в შე დგომში ის ძალიან სუსტი იმპერატორი რომელიც არ ვიცი აი გამოირჩეოდა ვბრავთ random-ი ხნით იყო ერთი ერთი წლით იყო სული საქვი იმპერატორი ზოია დედოფალი თეодоრა შე დგომში კონსტანტინე მონომახი მიხაილ VI ყველანი ესენი ძალიან სუსტები არიან და თან ერთმანეთთან და ესენი არიან რა ქვია ერთმანეთთან არიან კონფლიქტში და რაც თავარია მათ რაღაცა არასწორად დაინახეს იმპერია როგორ უნდა დაიცვან, ასე ვთქვა და რაღაც რავგვულიცხობ. ბასილი მეორე სწორდა ძალიან ძლიერი ჯარი, ხო? რომელიც ენახავს რა თქმა უნდა საკმაოდ ძვირი ჯდებოდა. და ამ იმპერატორებმა დაიწეს თითქოს ასე ვთქვა, ფულის დაზოგვა გადაწყიტეს арმიის შემცირების ხარჯზე. და ფაქტობრივად ის ძლიერი ჯარი, რომელიც წავდა მაკედონიის დინასტიის დროს, ბიზანტიას ამ იმპერატორების დროს მოიშალა და თან რაც არ მოიშალა, ხშირად ესენი იყვნენ ერთმანეთთან კონფლიქტით დაკავებულები და ეს ლოგიკურია, რომ თქვაობაავით თურქები ისარგებლებდნენ ნეფსი თუ უნებლიეთ. ამავე დროს კი ჩნდება ისეთი ისა კომნენოსი, რომელიც რაღაცა სახელ და გვარად რაღაც ამონათებულია ამათში ხო, ვინც შენ ჩამოთვალე რომელიც ცდილობს რომ რაღაცა ცვლებები შეიტანოს, მაგრამ იმ დიაში ვერც ისა კომნენოსი ვერ ცვლის რაიმეს ძირთადად და პლიუს ამას საინტერესო არის რა, ანუ როგორ ყოფილიყო ბიზანტიის იმპერიის თავდაცვითი სტრატეგია. ოდი დგანვე, ანუ ეს არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ მე-11 საუკუნეს. ビザンティის იმპერიისთვის თავდაცვით ტაქტიკაში უცხო არ იყო, ოდესაც, ესე იგი, ის დაეფუძნებოდა ხოლმე საკوانძო სიმაგრეების დაკავებას, ხო? ანუ არსებობდა საკوانძო სიმაგრები, როგორც ანატოლიაში, ისე სირია, პალესტინაში და ყველგან, აბსოლუტურად, საკوانძო ციხე სიმაგრეები, რომელშიც იყო ბიზანტიური გარნიზონი და ამ გარნიზონს უნდა გაეძლოთ ითხას manam sanam imperiya, aso tvat da ik she cherebina. Es motinagvdegebi, sanam manam sanam bizantia shekrebda jars, imperatori shekrebda jars da gamoixsni da ama tuim sakvandotsi khesi magres da nu in doloshshi gaimarjot. Nu es, rakuya, strategiya zogjera ramartlebda, zogjera ramartlebda, zogjera damangrevelits' ki iqo magalitad arabebis tinaagvdege dzolebshi, iarmukis ძოლის შემდეგ 636 წელს ჰერაკლე კეისარი რომელიც ბიზანტის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული იმპერატორია ხო ნამდვილად ვერ დავწამევთ მას რომ სუსტიან რაღაცა სწორედ მისი ბრძანებით სირიაში მაგალითად ეს ძალები გამაგდნენ ციხეს იმაგრებსში და ნაბიჯ-ნაბიჯ გაანადგურეს არაბებმა იქ ბიზანტიური ძალები მაგრამ ეს სისტემა ამარტლებდა მეტნაკლებად ანატოლიაში რატომ? იმიტომ რომ ანატოლიაში განსხვავებით ჩრდილოეთ აფრიკისა ნეგვიპტისგან და სირია პალესტინისგან უფრო კარგად აწყობილი მომარაგების სისტემები არსებობდა, უკეთესად დაცული მომარაგების სისტემები არსებობდა, შესაძლოა მისათ ეს საკვანძო ციხე სიმაგრები დითხანს უძლებდნენ შემოტევებს და გარდა ამისა, გარემო რომელიც არის ქარიანი და სტეპური ბევრი ადგილია ასეთი, ქარიანი და სტეპური სივრცეებია, პლატოებია. აა არ იყო კარგი და ხელსაყრელი, ასე თქვა, ტრადიციული სოფლის მეურნეობისთვის, რითიც მომხדורები ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდებოდნენ, ხოლმე, იმიტომ რომ ვიცით, რომ არმია კი, რა თქმა უნდა, მოაქვს თავის საქმეს სასმელი, მაგრამ შემდეგ ადგილზე უნდა გამოიყვებოს და აა ანატოლიაში მოსულებისთვის ეს სიურცემ მათვის არ იყო ამგაგებით ხელსაყრელი და თურქ-თურქსულკებთან მიმართებაშიც ბიზანტიის თავდაცვითი სტრატეგია აი ამ ხას მიყებოდა მაგრამ ერთი რაღაცის წინაშე აღმოჩდნენ იმაში რომ ეს ტერიტორია და გათवला რომ ასე ვთქვა სტეპების გამო მтері უცუდათი გზნობს აქ თავს პირიქით შემოუტრიალდათ იმიტომ რომ თურქებმა აკაურობა აღიქვის როგორც რა საკუთარი სახლი, იმიტომ რომ უარეს ტეპებიდან იყვნენ მოსულები და დიდათ არც განსხვავდებოდა აკაウრობა, თავენ სამშობლოსგან, სადაც იყო ძალიან ძველი საძოვრები და რა თქმა უნდა თურქ მომთაბარებს მეტი არაფერი არ უნდათ, ამიტომაც ისინი, შესაძლოა, ლაშკრობენ ანატოლიაში. თავს ძალიან კარგად გრძნობენ ამ სივრცეში და ზოგიერთ სულაც არ ჭირდებათ ა და გამაგრებული ციხე სიმაგრეების აღება მათ გარშემო სივრცეებს იკავებენ წარმატებით და თვითონ ასე ვთქვათ ან ნებდება ის ციხე სიმაგრე ან საერთოდ არ ეფექტურობას კარგავს, იმიტომ რომ მოწყვეტილია დანარჩენ სისტემას. გარდა ამისა, ამ ჯგუფების ძინაამდე პასუხისგაცემად ბიზანტიისთვის ძალიან რთულია ბიზანტის იმპერია რო ასეთ დასუსტებული არყოფილიყო შიდა პოლიტიკური კრიზისებით, მაინც გაუჭირდებოდა, იმიტომ რომ ესენი არიან მომთაბარეები, ძალიან მობილური ჯგუფებია, მათი გამოჭერა და მათითვის ბრძოლის შეთავაზება ძალიან რთულია, ამ სიტუაციაში კარგად გზნობეთ თავს და ლოგიკურია, რომ ძალიან გაუჭირდა ბიზანტიის იმპერიას, როდესაც ისინი, როდესაც თურქები ანტოლიაში მოვიდნენ, მათ ძინააღვდეკ რაიმეს დაპირისპირება. არ გამართლარ თმართმა სტანდარტულმა სტრატეგიამ მითუმეტეს იმპერიობებში რო არისში და პოლიტიკური ქაოსი. კი ბატონო, მართალი ხარ, ზოგადად ეს მომთაბარეების პრობლემა იმპერიებს ამხრივ ყოველთვის აწუხებდა, რომის იმპერიის მასაც რო გადავხედოთ თავდაცვის სისტემას, ისიც კი ჩავარდა თავის დროზე იგივე ჰუნების წინამდე ხო? ძალიან გაუჭირდათ რომ აი ეს საფრის პირება თენგომში იქ ავარების ტალღა იყო ბიზანტიაში მადიარების და შემდეგ თირკმის ყველა წარმატებული იყო ბეთნაკლებად და ის კი არა კონსტანტინოპოლისთვის ალყაცკი შემოურტყობს თავისოზე მომთაბარებს. ნუ ეს სერიოზული პრობლემაა წარმოადგენდა. მოკლედ მათ მის მათაბზოლა. ნუ განსაკუთრებით ხა ბიზანტია კიდე ასე თუ ისე ეს იყო იმპერია რომელსაც შეძლებობა ჰქონდა რომ მუდმივი ძალები ყолоდა გარკვეულად თავის ქვემფში ანუ პროვინციებში დაეცვა ეს თავის თავდაცვის სისტემები და აი განსაკუთრებით феუდალურ სახელმწიფოებში კიდევ უფრო რთულად იდგა ხომ ამასთანაც აკვე მეიტორო феუდალურ ლაშქრის გაწევა და ფელიის სისტემა ამ დროამდე რთული იყო მმთაბარეების მოგერიება ამ სისტემით რო შემდგომში ხოლმე დავით აღმაშენებელმა შეძლო საქართველოსიც რომ აი ეს პრობლემა აღეკვეთა ისიც ესეთი უპრეცედენტო ნაბიჯები გადადგა ფაქტობრივად ანამდე რაც დებოდა იმასთან შედარებით ხო პირველ რიგში რეგულარულ მუდმივ ჯარზე ზრუნვა ინტ ეს რომ მონასპაშექმნა იქ ქიფჩაგების გამოყვანა რომ დაეპიდისპირებინა თავიანთივე სგავსი სტილით მეომარი სელჩუკებისთვის და ასე შემდეგ თელირიგი ღონიძებებდა ჭირდა იმას რომ როგორღაც გადაეჭრა ეს პრობლემა. ასე რომ ბიზანტიაშიც არსებობდა ზუსტად იგივე სერიოზული პრობლემა, თანაც არც ისეთი გამორჩეული ხედართაურები ყავდა ბიზანტია სათავეში ამ პერიოდში, რომ ეს ოშენტფოში ეს პრობლემა მოეგვარებინათ მათ. შენ ახსენე ისააკ კომნენოსი, მართლაც ისააკ კომნენოსი такмо от царматоებული ხედა თავარი იყო თავის ძרוზე თუმცა უბრალოდ იმდენად რთული იყო ბიზანტიის მდგომარეობა უკვე ამ დროს რომ ისა კომნენოსსაც და небеისmiers სხვა იმპერატორსაც matcheri სხვადა შორის რომანოს მეოთხე დიოგენესსაც რომელიც არისო სხვადა შორის ზოგჯერ გონიათ რომ ხარ მანასკეტი ზოლა წააგო რომანოს მეოთხე იყო ცივი იმპერატორი და ცივი ხედა თავარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რეალურად ასე არისო პირიქით იმ მომენტისთვის ძალიან კარგი კანდიდატი ო ის საიმპერატორო ტახტისთვის, თვითონ 1067 წელს, როდესაც გარდაიცვალა ბიზანტიის იმპერატორი კონსტანტინე მეათე დუკა და ზოგადად დუკები იყვნენ კატასტროფულად. ანუ შეიძლება ყველაზე წარუმატებელი დინასტია ბიზანტიის იმპერიაში, ერთ-ერთი დინასტია, რომელმაც ძირ გამოუთხარა თვითონ ბიზანტიის იმპერიას. თავიდან დუკები და ანგელოსები, აი ჯიბრები ანუ. აა თოთოეშორის ეს ქართული დედოფალი მართა მარიამი, დავით აღმაშენებლის მამი და აა იყო სწორედ დუკების კონსტანტინე და მიხეილ დუკა მე მეუღლე იყო მიხეილ დუკაზ რომელიც მეცახელი ყოდა წწურაკი თავის დროზე და ძალიან საინტერესო მეცახელის მატარებელი იყო და სწორედ დუკები ვნახავთ რომ სწორედ მანასკერტის ძულაშიც ძალიან მნიშვნელოვანი როლ შეესრულებენ. ა ხერ მე იყო ეს რომანოს დიოგენე რომელიც გადაצクイთა ეპასუხა თურქ-ჩუქებისათვის და დაემარცხებინა ისინი განედევნა ანატოლიიდან მოკლედ შეეცვალა ძალთა ბალანსი ისევ ბიზანტიის სასარგებლოდ. ა ეს იყო ბიზანტიელი სარდალი რომელიც წინა ამ პერიოდშიც ყველა ჩამო ჩვენა ჩამოთვლილი იმპერატორების დროსაც ჯარში მსახუროდა, იბძოდა კამპანიებში მონაწილეობდა, გამოცდილი ხედა თავარი იყო, უშუალოდ ბრძოლებშიც ყო და მონაწილეობა მიღებული და ამ მომენტისთვის რეალურად, როდესაც ის დედოფალმა, დაქროებული დედოფალმა ევდოქია, მაკრემბოლიスティ, მაკრემბოლიტის ამ შეარჩია მეუღლეთ, უკეთესი ვარიანტი ფაქტობრივად არც ჰქონდათ რა ეარჩიათ. აიყო ენერგიული, გამოცდილი და მოკლედ, კარგი მეუღლე აა თუმცა პრობლემა აქ სხვა რამეში იყო ის რომ რომანოს დიოგენე იყო სასახლის კარზე საკმაოდ არასასურველი კანდიდატი და შესაბამისად დუკებმა და სხვა ოჯახების წარმოდგენლება რომელსაც პრეტენზია ჰქონდა საიმპერატორო ტახზე მალევე დაიწყეს ინტრიგების ხლართვა მის ძინა ამდენ ა დონასაკურელი დუკები აქტიურობდნენ პირველ რიგში იმიტომ რომ ძინა იმპერატორი ხო ყო საទី მეათე სწორედ მაცაგვარეულოდან იყო წარმოადგენელი და მათ ჰქონდათ პრეტენზია პირველ რიგში ისევ რომ გაეგზელებინათ დინასტია ა მაგრამ იმპერატორი ამ შემთხვევაში უკვე არწალია რეალურად ამ იტერგებს ჩასართავად მას ძალიან რთული პრობლემები აქვს გადასაჭრელი, ა პრობლემებში რა თქმა უნდა არის თურქშეჭუკები პირველ რიგში. ა და 1068 წელს რომანოს დიოგენემ დაიწყო სამხედრო კამპანიები, სადაც ეძულები და მომთაბარეები როგენერალური ბრძოლა გამართათ, მაგრამ პრობლემა აქ იმაში ყრა ისე შენ შენ ისაუბრე, რომ ბიზანტიელების უფრო ნელი და ნაკლებად მოძრავი არმია უჭირდა რომ გამოეჭირა მოკლედ ეს მომთაბარეები ამ სივრცეში ეიძულებინა რომ გენერალური ძולה გაემართა და აემარცხებინათ და მოკლედ შეიძლება შეერებინათ მათი შემოტევები. შეზაბამისად ვერ მოახერხა ვერაფერი 1068-70 წლებში. თუმცაცა და რამდენჯერმე ტრის სიღერმეში შესვლა, ის გარკვეული ციხეების დაიკავა, გარკვეული შეტაკებების მოხდა, მაგრამ გადამწყვეტი ძולה ჯერაც წინ იყო. ა იმპერია მოკლედ ბევრს გtildeობდა რომ აქამდე მიეყвана საქმე. 1071 წელს ამტრისთვის მოამზადა რომანოზმა დიდი ექსპედიცია უკვე სელჩუკთა გარნიზონების ძინაამდე და უნდა დარო ბიზანტიისთვის აქამდე რაც ბიზანტიებდა დაკარგა აღმოსავლეთ საზღوارზე, ართმეული ციხესიმაგრეები, მათ შორის ხლათი და მანასკერტი, და ებრუნებინა ეს ციხესიმაგრეები და კლავინდებურად აღედგინა იქ ბიზანტიური გარნიზონები. ა ის იმედოვნებდა უწინდელი საზღურების აღდგენას და თუ საშუალება მიეცემოდა ასევე ფიქრობდა რომ ალფარსლანის თავარი ძალების განოჭერა უნდადოდა ფუძურად და გადაწყვეთი ბზოლის გამართვა და ამ ბზოლაში გამარჯვებით ბიზანტიის ეტყვარად სტატუსის აღდგენა ანატოლიაში ხა ალფარსლანზეც რომ თქვათ ერთი ორი სიტყვით ალფარსლანი kasul tslepshi ძალიან წარმატებით მოქმედებდა ანატოლიაში თუმცა მას სერიოზული პრობლემები შეექმნა ამავე დროს თურქmen მომთაბარეებთან აი ეს შენ ახსენე რომ საერთოდ პრობლემური თემა იყო ძალიან 셀ჩუკის სულთნებისთვის თურქმანებთან ურთიერთობა იმიტომ რომ აი ჩვენ ზურგერი ყველა ზოქსე წარმოუდგენია რომ თურქ სელჩუკ და სულთანი მოუწოდებდა პირდაპირ ამ მომთაბარეებს, ასე ვქო თურქმანებს და ისინი გამოიძდოდნენ და ემორჩილებოდნენ და ყველაფერს ასრულებდნენ, რასაც ა გადაწყვეტდა მოკლე სულტანი. ასე სინამდვილეში ასე არისო. ამიტომაც არის ხოლმე რომ აი დიდი თურქობაც არასწორად არის გააზრებული ხშირად ქართული ისტორიოგრაფიაში, იმიტომ რომ ეს არისო ორგანიზებული ლაშქრობები საქართველოს ძინავად, არამედ იყო უშუალოდ მომთაბარეთა ინიციატივით განხორციელებული ლაშქრობები, რასაც სულტანი ხელს ვერ უშლიდა ამ შემთხვევაში და იგივე პრობლემა აქვს ალფარსლანსაც თავის დროზე, მისი ავტორიტეტის კი არ არის такманы министерство რომ მან აკონტროლოს ეს გაშლი სივრცეში გაშშებული ეს მომთაბარეები მათ მხოლოდ ერთი ინტერესი აქვს სულთანთან მсахურებისა ეს არის ის რომ надавли მოიპოვონ ამ ბძოლებში და ამ შემთხვევაში აქვთ ინტერესი რომ მის ხარეს იობონ ეობონო სხვა მოწინაამდეგეს მათ მოწინაამდეგეს ამ შემთხვევაში ქრისტიანებს ის ეკნებიან კართველები ბიზანტიელებ თუ ასე შემდეგ და საბოლოო ჯამში მიიღო შესაძამისი ანაზღაურება და მიიღო ნადავლია ხედა ამიტომაც ვიტყვი რომ ანუ ეს თურქული მომთაბარე ჯგუფები ახクセვენ ყურადღებას პოლიტიკურ თამაშებს და დიპლომატიას მაშინ როდესაც სულთნისთვის ეს მნიშვნელოვანია по, а, и тем, что, нахэ, султани реально, როგორც альпарсланის, ісе малишакіс, თავარი მოც, наამ дегенელელა გამოიყვეთა, м, історіографіაშიც გამოიყვეთა ეს, რომ არის ара христиანული ბიზანტია, როგორც ეს ერთ შეხედვით ჩანდა ხოლმე რა, რომ აი ისლამური თურქსელჩუკური სახელმწიფო და, ну, ауціლებლად ეს რაღაც სტანდარტული ძნა ამდეგობა რო შეიქნას უნდა იყოს ქრისტიანული სახელმწიფო და ეს არის საქართველოს და ბიზანტის იმპერია. რეალურად თურქ ალფარსტანის თავარი მოწინააღმდეგე, ისევე როგორც შეიძლება ითქვას მალი ქაღისაც არის ეგვიპტე. ანუ მათი თავარი მიზანი უფრო ეგვიპტის დამორჩილება და სირია პალესტინის დაკავება, ვიდრე ბიზანტის იმპერიის განადგურება, მაგალითად. და თურქ ეს მომთაბარე თურქები პრობლემას ქნიდნენ ამგაგებით, იმიტომ რომ ისინი მუდმივად აღვივებენ ბიზანტიასთან კონფლიქტს, ხოლო იმპერია, სასულთნო მიცის რომ ასე ერთდროულად ეომო ბიზანტიის იმპერიასაც და ეგვიპტესაც ეს საკმაოდ რთულია და ამ კუთხითაც თავის ტკივილია ეს მომთაბარე ელემენტი სულთრისტვის. ა კი ბატონო და ამ შემთხვევაში, როდესაც ბიზანტიელები შეიჭდნენ უშუალოდ სელჩუკთა გავლენის სივრცეში მყოფ ტერიტორიებზე, სწორედ ალფარსლანი მეტდაკლებად იზვან ფაქტობრივად იძულებული გახდა, რომ მოულაპარაკებოდა თურქმანებს, მათაც უკვე აქვთ ინტერესი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ თუ გამოიმარჯვებდნენ ბიზანტიელები, აიღებენ ამ ქალაქებს და ამ სივრცეს აართმევენ, ვეღარ იმოქმედებენ ისინი თავისუფლად ამ ტერიტორიებზე, დაკარგავენ გავლენას, დაკარგავენ იმ თავიანთ საძოვრს სტაბილებსაც შემდეგაც მოქმედებენ, ამიტომაც ახლა უკვე სულთნისა და მომთაბარეების ინტერესები ერთმანეთს ემთხვევა. ასე რომ, ისინი უკვე თავაზობენ თავიანთ დახმარებას ამ შემთხვევაში სულთნის დროშის ქვეშ დგებიან ბიზანტიის ძინავ მდგ საომრად. ამავდროულს ბიზანტიელები ახსანიშნავია არის რომ ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ ლაშქარს კრებს რომანოს დიოგენე, რომელიც კი ბიზანტიის იმპერატორს 11 საუკუნეში შეუკრებია საერთოდ. 1071 წლის მარტი-აპრილში დაამთავრა სამზადისი ამისთვის და ამავე დროს თურქთა ჩუქთა სულთანთან მოლაპარაკებების გამართვაც ისურვა, რომ წინასწარ ნიადაგი შეემზადებინა თუ რა განხო რა მოხდებოდა უკვე ამის შემდეგ. რომანოს მეუფე სურდა, რომ სულტანისთვის შეეთავაზებინა ქალაქი ჰიერაპოლისი, რომელიც მათ დაიკავეს 1068 წლის კამპანიის დროს, სამაგეროთ კი მო ხოდა რომ ქალაქ ედესისთვის ალყა მოეხსნა ცელჩუკებს, ანუ ქალაქი ედესა იყო ალყაში ამ დროს. ეს საშუალებას აძლევდა სულთანს, განიახლებინა უმი ფატიმიანებთან აღხსენენ, რომელიც ან თવારે მოწინაამდეგებად ითვლებოდდა, ხო? შე ში, რომელთაც ესარგებლათ ამ დროს შეთხვევითი და სირიის ამდენიმე ქალაქი აეღოთ. რომანოს მეოთხეს კი ხელებს gauxsni და რეგიონში მდგომარეობის და სტაბილურობისა და მომთაბარეთა თავდასხმების მოგერიებისათვის. იმპერატორის პირველი ელჩობა მოყვა მეორე, რომელმაც ალეპოს მაისში მიაღწია, ელჩები მოითხოვდა, რომ ქალაქები გაეცვალათ, წინაამდე შეთხვევაში კი ომით იმუქრებოდნენ. ალდროისთვის რომანოს დიოგენე უკვე აღარ არის კონსტანტინოპოლში ჯარების შეკრების დროს თებერვლის ბოლო და მარტის დასაწყისში ቆнда და მეორე ელჩობის მიღებამდე ალფარსლანსაც უკვე ქონდა ინფორმაცია მიღებული რომ ბიზანტიური არმია სამხედრო საზურებისკენ დაიწრა სულთანმა შეწყვიტა მოლაპარაკებები და დაუყოვნებლივ გამართა აღმოსავლეთი ევრაზიის გადაღმა რათა ჩაეებარებინა სომხეთსა და 메소პოტამიაში მოკმედი სელჩუკთა ჯარების მეთაუროობა და დაეწყო ბიზანტიელების ძინაამდე კასაც კამპანია. მოკლედ ამ შემთხვევაში აქ ერთი რაღაცა разуც შეგვიძლია ეს განმარტება გავაკეთოთ ბიზანტიელებმა და თურსეჩუკებმა ჩადეს თავიდან მოლაპარაკება უპირველესად ბიზანტიასთან და მოლაპარაკება სელჩუკებთან შესთავაზა პიროვნების სელჩუკები ამ პიროვნებებზე არ დაtanhvlen იმიტომ რომ არაცყობდა ზიაროთ ამ პიროვნების მიღება მათ ა ამავე დროს ბიზანტიის იმპერატორი რეალურად უკვე კრებს ისეთ ჯარს რომ აშკარად აჩვენებს ეს ალფარსლანს რომ მოსალოდნელი არის მიუღედავად ამ მოლაპარაკებებისათვის შემდეგ სამხედრო დაპირისპირების გარშემო რეალურად ეს სიტუაცია ის საქმე არამოიწურება რა ამიტომაც საბოლოო ჯამში ის ხდება რომ widetildenats mou utsews bizantielebis tan sabolot gamartva am bzolisa gadamtsqete bzolisa da amash gamarjwebit mas sheuzlia ძალიან მნიშვნელოვანი წარმატების მიღწევა მეორე მხრივ კი დამარცხების შემთხვევაში ბევრს არაფერს არ კარგავენ ამ შემთხვევაში სელჩუკები იმიტომ რომ მათ შესაძლებლობა ისევ მიეცემთ ამ შემდგომში რომ დაბრუნდნენ ამ ტერიტორიებზე დაлашქრონ ისევ ბიზანტიის აღრები და ასე შემდეგ ხო აი აქ ერთი ის არის რაც პირატესობას ანჭებს სელჩუკებს რომ ბიზანტიელები მათ სხვობებით, ਵੇღარ შეძლებენ ალბათ რომ მუდმივად ამ ხელ არმია შეინარჩუნონ საზღურებზე, დაიცვან სელჩუკებისაგან ანატოლია, ხოლო სელჩუკებს მერე კიდევ მიეცემათ საშუალება რომ მომთაბარეების ტალღები თულავიდებურად ამ სივრცეში გაბატონდნენ. ასე რომ ბიზანტიისთვის უფრო მეტია დასაკარგი ერთი შეხედვით, აიქ ვიდრე სელჩუკებისათვის ამ სიტუაციაში ისინი უფრო მომგებიან დგომარებაში არიან. რადგან ისინი ბიზანტია გადმოდის შეტევაზე პირიქით და ტოებს მისთვის უფრო კომფორტულ ზონას, ვიდრე სელჩუკები ამ შემთხვევაში, რომლებიც თავიანთთვის უფრო კომფორტულ სიტუაციაში יש ארבושטה נהם במשמעות. אה ביזנטיאיתה לאשקורובס דסצאקיס תנחלה רנדנימיה מולנה, რომელიც אקספדיציאס ארוקחדה צארמטებას. בראשיתך רומאנוזמה, עסקום דאטוה, זאלין קרגי פחדרטאו ארי תאווסי ניקיפורה בוטניאטסי, מומואלי אימפרטורי סוטאשוריס, რომელიც ארדגולה בצ אייצובדה וטנ צאיקונה אנדרוניקה דוקה, יואנה דוקאס פרוסי ואזי ד טאחטס ארטאתי תוארי פרטנדנטי, რომელიც נבדילוט אריקו מיסי ארדגולי. איי შეიძლება יתקוס רו איי אייס ארי מטאוארי פרובלמה, רצ რომანოზ როზმა დაუჩო. ანუ იდეაში თეორიულად ერდგულ ყაც ანაცवला salsaxad საშიში ადამიანი. რატომ ყაც ეს ეს რაღაც ნამდვილად კარგი ხედავ თავარი იყო შეიძლება რომანოზის აი ამ ინტრიგებში და ეს შვევიათ ხოლმე საერთოდ ასე ვთქვათ კარგი ხედავ თავებს რომ ვერ არის ხოლმე გაგკნილნი აი ამ ინტრიგებში ეს სોგადაც დამახასიათებელია და როგორც წან რომანოზის პრობლემაც ეს იყო, დრო აშკარად არასწორი კათლები გააკეთა, აშკარად არასწორ ხალხს ჩააბარა ძალიან სერიოზული საქმეები და ჯარის რაოდენობა და ამან მე რე კი მოყვები, როგორ იზემოქმედება იკონია უშუალოდ ბძოლის ბედზე. ივითოვნ და პლუს კიდევ ერთი რამ რაც რამაც შეცვალა სოთაჟორის რომანოზე იმპერატორის შემდეგ ნენელა ის შორდებოდა საკუთარ ჯარისკაცებს და მე ჯარისკაცებს და მეთაურებს ანუ რაც იმპერატორი გახდა თავის დოზე რო ქონდა ეს უშუალო დამოკიდებულება, უშუალოდ სარდლობდა ჯარს, მათთან ერთად ეძინა მუდმივად ცხენზე უაღრადებული და შემდეგ აი ახლა თითქოს შეიძლება ისი დამოკიდებულება გარკვეულწილად და ამან გავლენა მოახდინა შემდგომში კამპანიის მიმდინარეობაზეც. მან უარი თქვა ჯართან ერთად ლაშქრობის ძინელების გაზიარებაზე, ბდანა ყოველი დაბანაკებისას თავისთვის, ცვლელებისა და ფხლებელებისთვის ჯარისგან გასალყევებით, ბანაკი მოეწყოთ და თანი ახლა თხალკი აღალი, სამ იმპერატორ უღალიც კი თხალკე მოყვებოდა ჯარს. ხალისიდან სებასტიამდე იმპერატორის დაცვა რომელიც გერმანელი მოქირავნებისაგან შედგებოდა მსხვერპლი გახდა პარტიზანული თავდასხმებისა ადგილობრივი მადგანვე გაძარცული მოსახლეობისგან აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ნახეთ ბიზანტიური ჯარი მოძრავობს ანატოლიურში სწორედ და თვითონვე გზადაგზა რომ მომარაგებდეს ნორმალური თვითონვე ძარცავს თავის ტერიტორიებს რეალურად ანუ თავის ტერიტორიასთან თურქელჩუკებისგან დროებით რაღაც დაკავებული ტერიტორიებით, რომელიც რა თქმა უნდა ისო ბიზანტიის იმპერიის ყოფილი ტერიტორიებია და ამ ტერიტორიებზე ცდილობს რომ მიიღოს სურსაცანოაგე და ამის გამო ის ესხმის თავს ადგილობრივებს, მე რე ისინი პარტიზანული თავდასხმებით პასუხობენ ჯარს. რომანოზი იძულებული გახდა წესრიგი დაემყარებინა თავის გარდიის რიგებში და მათი ბანაკის გარშემო განალაგა ერთგული რაზმები. ამას მოყვა ჯარის ნაწილის დაშლა, საგარნიზონის სამსახურში ჯარის კაცების განაწილებისთვის, საომარი მოქმედებების თეატრიდან საკმაოდ მოშორებით. ამავე დროს იმპერატორმა სებასტია ადგილობრივი სამხოვრები მოსახლეობის რეპრესიები დაიწყო, რადგან ბიზანტიის ტერიტორიაზე თურქ-სელჩუკებთან ერთად თავდასხმებში ედებოდა ბრალი მათ. يونيتس بولოსთვის სამი იმპერია ინსაიმპერიო არმია უკვე თეодоსიოპოლის ანუ ერზერუმს მიაღწია სადაც უნდა დაეზუსტებინათ კამპანიის სტრატეგიული გეგმა და თავારે დარტყმის მიმართულება უნდა განესაზრათ სამხედრო საბჭოზე მოსაზრებები უკეთად განხსოვდებოდა ერთმანეთსაგან აი ზოგიერთი სარდალი ხარს უჭერდა ლაშქრობის გაგზელებას ომის მოწინააღმდეგის ტერიტორიების სიღრმეში გადატანას და სულტანის თავარი ძალების ზურგში გასვლას რითაც ფიქრობდნენ მას გადამწყვეტ ბრძოლაში ჩართვას შეტევის მოსურნეები მსჯელობდნენ მსტოართაგან მიღებული უკანასკნელი ინფორმაციის მიხედვით თითქოს შეშინებული ალფარსლანი გაიქცა ალეპოდან და სავარაუდო იყო რომ ის ჯერ კიდევ ერახში დაბრუნდებოდა და მეરે და იქიდან წამოიყვანდა ჯარს ბიზანტიელებთან საომრად აი ნიკადემს შეკითხვა აქვს მე შენთან მუდმივა და მანასკერტის ბძოლას თანსდევს დეзинფორმაცია შეიძლება დავარკვა თუ რა დავარკვა ანუ ბიზანტიელებმა არასდროს არიციან სად არის ალფარსლან და მუდმივად თაAppCompat არასწორი ინფორმაცია ფაქტობრივად 50 კილომეტრიში გაროუარი და ეს რა ქვია ალფარსლანი თავისი ჯარით მანქანას თვითონ არის წიან რა ხდება და სადღაც შორს გონიათ ეს კაცი და ეს ინფორმაცია მოズдит ბანაკში რომ სადღაც არის ალფარსლანი აი ეს რამეთი არის ახსნილი ან რა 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 შეიძლება ვიფიქროთ ძალიან რთულია და სხვადასხვა უცნაური აა პრობლემა ეს ეს შეიძლება ანტიკორპების და შუა საუკუნეების ომების კონტექსტში რომ დაზერვა შეიძლება ვარდება ხოლმე მოცინააღმდეგის ამოცნობაში ამ შემთხვევაში აქ შეიძლება რამდენიმე მიზეზი გამოიнахოს მათ შორის აი ერთ-ერთზე ეხლა გავამოხვილებთ ყურადღებას, აი რა მოუვიდა ბიზანტიურ დაზვერვას ამ ბრძოლაში მივალთნადობთ ამ ეპიზოდამდე, იმიტომ რომ შუასაუკუნეების ბრძოლებში ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და საერთოდ ისუათა და აქცევენ ყურადღებას თითქოს ვინ ზედაპირულად უყურებს ძალიან შუასაუკუნეების სამხედრო მოქმედებებს, რომ დაზვერვას და კომუნიკაციებს ამ დროს ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა და ამავე დროს ძალიან დიდი სირთულეებიც და იყო დაკავშირებული ამ ყველაფრის განხორციელება და რა თქმა უნდა ეს ძალიან კარგი შანსი აი მსგავსი შემთხვევებში. ხო ჩვენ ვთქვით ერთი გეგმა ბიზანტიელი სარდლებისა რომლებიც მოიაზრებენ რომ სიგერმეში შეიჭრან თურქულჩუკთა იმპერიაში და აიძულონ ალფასტანენ ომში ჩაერთოს და არიან კიდევ მეორე ჯგუფი სარდლებისა მათ შორის არის იოსეფ ტარხანიონიტი და ნიკიფორე ბრიენოსი და ესენი ფიქრობენ რომ ბიზანტიელები უნდა დაელოდნონ მოვლენების განვითარებას, გაამაგრონ ადგილობრივი თალახები, გააძლიერონ გარნიზონები, მაციმდებარე მიწები დააცარიელონ, რათა თურქ-სელჩუკებმა ვღარა აიღონ იქ რესურსები, ან ფაქტობრივად დამწware მიწის ტაქტიკა უნდა გამოიყენებინათ და თუმცა ბიზანტიის იმპერატორმა არ მიიღო ეს გეგმა იმის შიშით რომ ხანგრძლივი ლოდინი თვითონ ბიზანტიური არმიის სურსაცანო ვაგეთ მომარაგებასაც დააზარალებდა ანუ თქვენ გზის გაგზელება გადაწყდა. აი ესეც ისევ მივდივართ ჩუასაუკუნეების სამხედრო პრობლემასთან, ძალიან მნიშვნელოვან და ლოგისტიკურ პრობლემასთან. ბიზანტიელები ფიქრობენ, ძალიან კარგი გეგმაა, თქვით, რომ მოდი დავაცარიელოთ ეს ტერიტორიები, გარნიზონები დავაყენოთ, ტერს გაუძნელოთ აქამდე მოსვლა და ამავე დროს, მაგრამ თვითონ იმპერატორი ფიქრობს, ხო, რა მე რო ეს გავაკეთო? მე თვითონ მეყო ფა რესურსი? ჩემი ჯარის შესანახად მანამდე სანამ ისინი იქ გამოჩნდებიან და სანამ ამ ფარას გავაუძნელებ. აი, ბოვლენკი, იქნებს არ თარბობივნებს. და თან ეს ჯარები შეიძლება დავიშლებთ მერე და ერთი წليس მერე მოვლენ. ხო? კი ბატონო. ლა პრობლემა. ხო ეს და საერთოდ პრობლემაა ხა იუ უც ესე უცებ ამ ასეთ ჯარს როგორც ხა აქ მოამზადა ამდენითვის მარძე და შეკრება და გამოიყანა ვეღარ მოაგროვებს ისე რო დაჭirdეს ხა ესე მალე აა ხა შეიძლება მე მახსენდება ხო მე აქ მარაბდის ბძოლა მომყავს ხოლმე ზოგიერთ მაგალითად რომ იქ შეიძლება კრიტიკებენ ხო საქართველოს არდლებს ხო აი რატომ მიომეს ამ ჯარით რატომ მიომეს საქმე რაშია ეცი იმიტომ მიომეს პირველ რიგში ერთ-ერთი მიზეზიც ის არის რომ ეს ჯარი რო გაეშვა თაქედან ამ სიტუაციიდან ამას ვერ წაიყვანდნენ პარტიზანულ ბძოლაში შეკრები 100000-ს იმასაც ეს ჯარი უნდა ყველaware შეიძლება ჩაერთოთ ბზოლაში სანამ ხელში ყავდათ. თორემ ის ერთ ურკვირაში დაიშლებოდა, ਵეღარ მოამარაგებდნენ და დამთავრდებოდა ყველაფერი ਵეღარ გაუმართავდნენ საერთოდ ბზოლას. ამიტომ არის რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, საერთოდ შუა საუკუნეების და ზოგადად ფეოდალური არმიებისა და არა მარტო ფეოდალური არმიებისა, თუნდაც აი ბიზანტიის იმპერიის ჯარსაც აქვს იგივე პრობლემა. მომარაგება და კომუნიკაციები, ეს არის ურთულესი თემა შუა საუკუნეებში და ეს განსაზღვრავს შუა საუკუნეების არმიების ძირეული ძქონობასაც პირველი რიგში. Yeah. <laughs> ა საერთოდ აი ამ ბულაში საიმპერატორო არმიის ზუსტი რიცხვობის დადგენა შედარებით საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ წყაროები აქაც სკლამიდებურა სხვადასხვა რიცხვებს გვაძლევენ. აი საერთოდ აბუვარდნილია ზოგიერთი კონტექსტიდან. 90 მილიონი და ასე. მაგრამ 90 მილიონიდან დაწቀბული და 40.000 დამთავრებული და ასე შემდეგ, ხო? ნათელია რომ სამხედრო კამპანიაში ბიზანტიის თელი სამხედრო ძალა ვერ მიიღებდა მონაწილეობას. ვარანგთა საიმპერატორო გварდიის ნაწილი კონსტანტინოპოლში დარჩა, ფრანგთა ძიმე კავალერია აბიდოსე იყო, ა ვინაიდან ეს უნგრელები და ნორმანებიც მოსაფრთხეს წარმოადგენდნენ იმპერიისთვის ამ პერიოდში ბალკანეთის ციხეების ქალაქებშიც გარნიზონები, თქოეობა იდგა. შეიძლება რომ მე გაიგზავნა არმიის დასჯილი გერმანული კონტინგენტი ცოტა შორის, რომელიც აი ამ კამპანიის დროს, როგორც გითხარით, მარდიორობდა და შემდეგ ძალიან შეიძლება პრობლემები შეექმნათ. საველი არმიები სირიაში, განსაკუთრებით ის ჯარები, რომელთა ანტიოქიის სამხედრო მართველი განაგებდა ხელუხლებელი დატოვა საქართველოს იმპერატორმა მიმდინარე მოქმედებებისას და თავარი არმია ზოგიერთი ნაწილს გაუგზავნა დასახმარებლად. ანუ რეალურად რას შეგrowებად შეიძლებოდა და რაც შეიძლება ჩვენ წარმოვიდგინოთ ბიზანტიის არმია ამ დროს ისიც კი არა ყავს უკვე იმპერატორს ამ დროს ხелთ. თანადროული წაროები ადასტურებენ, რომ ბძულის შემდეგ მნიშვნელოვანი ძალები ჯერაც შეჩebo და ანატოლიაში გარნიზონების სახით. რაც მიუთითებს იმაზე, რომ ეს ბიზანტიური ჯარი რეალ ტრანა რისხებიც არ უნდა მოიყვანონ მემატიანეებმა თუ თურქსელჩუ ანუ მუსლიმებმა თუ ქრისტიანებმა და ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო მცირე არის რეალურად გაცილებით უფრო ნაკლებად მნიშვნელოვანია ვიდრე წარმოგვიდგენია მართალია ეს არის საიმპერატორო არმია მართალია ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჯარი რომელიც ბიზანტია შეუკრებია სახელ ე ბძოლისთვის მე-11 საუკუნეში მაგრამ ეს არ არის რაღაცა მთელი ძალების დაძაბვით გამოყვანილი ჯარი რომელიც განადგურებს შემდეგ აღარ დარჩა ბიზანტიაში არის კაცი და ასე შემდეგ ა დიდი არმის ბევრი ნაკილი და შენაერთის ჩვენთვის არის ცნობილი სხვათა შორის მათ შორის არის راسელის ფრანკთარაზმი რომელშიც 500 ან ცოტა მეტი მეომარი შედიოდა ხუთი რეგულარული ძალმე იყო იმპერიის დასავლეთ მხარეებიდან титуული 1000 მეომრით თურქი მოქირავნეების გარკვეული რაოდენობა სხვათა შორის მოქირავნ თურქები ტიტულ ბიზანტიის ჯარში შევიდნენ ამ პერიოდში მოქირავნეების სახით ბულგარეთიდან წარმოყანილი რაზმები აღმოსავლეთის თემების რაზმები კაბადოკიიდან და სავარაუდო კოლონეიიდან ხარზირონადან და ანატოლიკონის თემებიდან გამოყვანილი ძალები ასევე აქ იყო ხალდიის ანუ ტრაპიზონისა და არმენიაონის თემების ძალები სავარაუდო 1000-1000 კაცი რკვსიტლება, მაგრამ მათი საბოლოო ღირებულება რასაკურველია უფრო დაბალი იყო კაცილებით. ზოგიერთ წყაროში ნახსენებია რაზმები კილიკიიდან და ბითინიიდანაც, სირიიდან რამდენიმე ტერიტორიული შენაერთი მონაწილეობდა, მათ უნდა დაუმატოთ საკმაოდ ბრავალის ხონი, სომხური ქვეიტიჯარიც. შესაძლოა ესენი სებასტიისა და თეодоსიოპოლისის მმართველებს შეიკრიბნენ, როგორც სირიიდან გამოწეულები და მათ გარდა ბიზანტიურ ჯარში იყვნენ მოქიоновე პაჭანიკები და რაზმები ბალკანეთის მოკავშირე და ვასალი სახელმწიფოებიდან. სასახლის guardi-დან არმიაში იყვნენ შემდეგი რაზმები ეს იყო ჰეტაირეია, სخولა და სტრატილატები, ვარანგების ნაწილთან ერთად. ჩოას აკუნების ისლამური წყაროები საერთოდ ძალიან აზვიადებენ ხოლმე როგორც გითხარით ბიზანტიური არმიის ცხოვრებას. აი ჩვენ რა ჩამოთვალეთ, აი მეტნაკლებად ეს საშუალებას გვაძლევს რომ წარმოვიდგინოთ დაახლოებითი, მიახლოებითი რითუორნობა ბიზანტიური ჯარისა. დაახლოებით შეგვიძლია ვთქვა რომ ნახან ეს ასეთი გამურჩეული ბძოლა, არახან იმპერატორი ამდენი ხანი ამზადებდა ამჯარშდას, მისი რიცხვი შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ სადღაც 30-დან 40000-ამდე შეიძლება ყოფილიყო. ის არის სავსებით მისაღები რიცხვი და კარგად ხსნის ეს ასევე იმპერატორის თავდაჯერებულობასაც, რომ მას ყავს ასეთი ძალა და იმიტომ აქვს იმედი, რომ გამოიმარჯვებს ამ მომში. და სულტნის შიშსაც, რომელსაც ეშინია შედარებითი ბიზანტიელების ძლიან ამბ დაკ გენერალურ ბრძოლის გამარჯვება, იმიტომ რომ ის ფიქრობს, რომ ის ძალიან მეური ჯარი ყავს ბიზანტიას და მე შეიძლება გამიჭიდეს ან შეიძლება დაუმარცხდეს, ანუ დაуშვებს ამ და кое ვარიანტი რო ბიზანტიელი და გამარცდებდნენ, იმიტომ რომ ტერს დიდი ჯარი ყოფს მასზე უფრო შეძლებამისად ეს გარკვეულად ხსნის ამას. ასეთი დიდი რიცხოვნობის арმია ბიზანტიის იმპერატორის დასილი მეორე ბულგართუმს წოლის, შემდეგ პრინცებს აღარ შეუკრებავთ. როგორც თომეخي ავტორი არისტაკეს ლასტი ვერტეცი გადმოგცემს, როდესაც იმპერატორმა დაინახაო ეს ერთადგიზის შეკრებილი თავისი ბრავოლიცხოვანი арმია, აღივისო უსაძღრო სიამაყი და გაიფიქრა რომ თელი ქვეყნિયერების მეფები მას ვერ დაამარცხებდნენ. მუსლიმი მემატიანის ალ ტურტუშის მიხედვით კი თურქები შეაძრწუნავთ ვის რიცხოვნობამ ძლიერებამ და აღჭურვილობა. აა, მოკლედ, აი ეს ძალიან ძლიერი ჯარი ერთი შეხედვით, თითქოსდა ჩამოთვალეთ ისი, размები, მათ შორის არის ვარანგები, აა, საიმპერატორო guardis ნაწილები და ამას შემდეგ არის მზად იმისთვის, რომ განადგუროს თურქელჩუკები გენერალ რობოლაში, ამისთვის თითქოს ყველაფერი არის მომზადებული რომანოზისკან. აა და მას ესეთი გეგმა აქვს, რომ а set ki maqrut samkhretit vanistpis dasavlet sanapirosdan ndebare kalakebi vanasketi da khlatiuna aego mas pirl ligshi magra bizantielebi romlebs absolutno dezinformirebulebi iqven alparslanis armis mozdraobis sesakheb ai rogorst tkvishe ro dazuris problemebi khonda t kho a egonad tro erakhshi brundeboda am droishtvis alparslani da realvat erakhshi ki er brundeboda aghmochta ro pidapir somkhetis sazgruisken როცა სული ამიდასსა და მოსულის გავლით, ურმიის ტვის ჩიდლოვეთით და იქ აგროებდა ახალ ძალებს, اتا წამოსულიყო და შებზოლებოდა ბიზანტიურ არმიას. აქედან ალფარსლანის ვეზირი აზერბაიჯანcsc-ენ გაემართა და დამატებით შეკრიბა ძალები, თვითონ ალფარსლანმა კი გზად შემოიკრიბა 10000-მდე მხედარი, თავის მოკავშირეებისა და ვასალების მიწებზე და დაახლოთ უკვე 30000-მდე ჯარისკაცი შეგროება შეძლო ბიზანტიელებს ძინან და რომელთაგან მანასკეტის ბრძოლაში сумცირა 20000 მონაცილეობდა მაიც. თუმცა კი ზოგიერთი ისლამური წყარო ალფარსლანის არმიის ძირերի ცხონებას იწუნება მაგალითად არტურტუშის მიხედვით თურქების 12000 იყვნენ იბნ ალკალანისკი მოყავს ბიზანტიურ თურქულ არმიებს საერთოდ არარეალური ფანტასტიკური შეფარდება თითქოს 400000 თურქი იყო და 600000 ბიზანტიელი იყო. unda აგინიშნოს რომ ალფარსტანის 20000-იანი არმია არისო უბრალოდ მომთაბარეების ურდო და არც ხოლო თურქებისგან იყო შემდგარი ეს იყო ძლიერი და организованная армия, в которой есть профессиональные мономеумребис, غلامების guardia შედიოდა, а самое равно императорский штабი ყოლამდე ვურათ ვთვიდა რომ სულთან ჯერად შორს იყო სინამდვილეში მასთან მხოლოდ 100 მილია შორებდათ მას და მისი ზვერავები მტრის ყველა ნაბიჯის შესახებ აგროვებდნენ ინფორმაციას. აი ეს ძალიან საინტერესოა რომ თურქები ჯობნიან და ზვერვაში ბიზანტიელებს ამ პერიოდში იმიტომ რომ აი ესეც მიუთითებს იმაზე ბიზანტია რამდენი ხნის მანძილზე აი წინა გასულ წლებში ამ ტერიტორიებზე ფაქტობრივად მოწყვეტილი იყო ханგძლივა. ანუ ის რომ შემოვიდა ანუ მანასკეტი ხლათისკენ ამ მიდამოებში ბიზანტიის იმპერატორი რეალურად არ ყავდა ამ ტერიტორიაზე კარგად გამოცდილი ხალხი რომელიც იცნობდა ამ რელიეებს, იცნობდა ამ ტერიტორიებს, კარგად დაზვერავდა, შეაგროვებდა ინფორმაციას და მოუტანდა. ამ შემთხვევაში აქ უკვე ოპირატესობა გადავიდა თურქების მხარეს, იმიტომ რომ მათ ტერიტორიაზე მიმდინარეობს უკვე ბრძოლა, უშუალოდ და არა ბიზანტიის ტერიტორიაზე. აი რომ შეჭრილიყო თვითონ ალფარსლანი უშუალოდ ანატოლიაში. აი შეიძლება ცოტა სხვანაირ სიტუაცია ყოფილიყო, უთსა ქეგნის აღმებში მოხდებოდა ეს ამბავი. მაგალითად, სათმე ნიკიასთან რო ყოფილიყო ვისული anarch, უბრალოდ ბიზანტიელი სათკმოთ ალბათ ეკნებოდა. თან ჩემი აზრით მომთაბარულ ტრადიციაზე გაზრდილი ტიპი უფრო კარგი მზერავი იქნება, რატომღაც ეს წარმომიდგენია, ვიდრე სხვა. თუნდაც ტრადიციულად ცხოვრების წესში აგვდ გამჯდარი, ხო, მათი შემოსაულის, ასე თქვა, თავარი წარო, ვიცათ მოქვედება, არაზოთ არ ყופილა და ვიცათ მოქვედებას დამბლა დააჭirdება, დაზვერვა мажет вот этот садзовребих треба ес бати мопова нахва надироба замишловани иго матшорис ес ара როგორც рагаца аристократиис варджишисан гартობის сахи арамет როგორც гадарченис аз воткват ертец шашролеба мат ра уфро уфро мати мобилоба да ес аз воткват скилеби фикроб амашиц ჩანს, გამოჩდა. აი, მეერე მონღოლებთანაც ჩანს, როგორ კარგად იყენები ნეტრალ, ასე ვთქვათ, ცხოვრების, გამოცხოვრების მომთაბარულ გამოცდილებას, როგორ იყენებს ჯინგისაინთუმის მეემკვიდრები სამხედრო საქმეში და შეიძლება ამანაც იმუშავა. ერთი შეიძლება ისიც იყოს, რომ ბიზანტიელები აი, თავიანთი ძალებში ზედმეტად დარწმუნებულნი არიან და გარკვეულწილად შეიძლება ამიტომაც შედარებით აგდებულად უқуრებენ ამ საკითხს, მაგრამ თავად რა არის რომ უშუალოდ ბრძოლის წინ ეს უპირატესობა ხო აღარ არის, იმიტომ რომ ხლათის ასაღებად გაуშვა იმპერატორმა მნიშვნელოვანი ძალები, ხო ასეა. მიხაელ ატალიატეს მეტაურობით და ი გარნიზონის ჩასაყენებლად და ესეც იმიტომ გააკეთა მან რომ არიცით რომ ახლოში ალფარსლანი და ფაქტობრივად ამბძანებას რომ გასცემს ჯარი თვის ორნაცილად იყოファ და უშუალოდ ბძოლის ველზე ის ერთი შეხედვით რაც სამხედრო ოპერატესობა უნდა ხქონოდა ბიზანტიას ომის დასაცრიში ეს სამხედრო ოპერატესობას რეალურად აღარ აქვს და ამან რა თქმა უნდა დიდი დაღი დაასვა ბიზანტიელებს უშოულოდ ბძოლის წინ. როდესაც თავზე წაადგათ მათ ალპარслан. ხო, აი თეодоსი პოლისიდან სადაც გაჩერებული იყო რომანოზი კი დიახ, რა აღმოსავლეთით წავიდა თავიდან და გაიცადა ბრძანება арმის 2-ის სამყოფის ანუ ვაგიტ მომარაგებისთვის, რაც ნუტებდა იმას რომ ა აპირებს ის რომ ციხirmeში შევიდეს, გააგზელოს და შკრობა და მოკლედ ეს გეგმას არ გადაውხვი არანაირად. ამ რაუდენობის რესურსების მობილიზებამ გამოიწვია აღალის უკიდურესად გაზრდა რაც ძალიან მნიშვნელოვნად შეაყოვნა арმის მოძრაობა, იმიტომ რომ რაც უფრო დიდი აღალი, ძალიან რთული ხდება მეორე арმის გადაადგილება და რა თქმა უნდა ანელებს მთლიანობაში პროცესს, ხო? მოკავშირე პაჭანიკთა დიდი ძალები, რასელის ფრანგთაrazmებთან ერთად ხალხი ხლათის მიდამოებში გაიგზავნნენ. რომელიც ორი მთავარი სამიზნედან უფრო ძნელად მისაღწევად მიიჩნეოდა, მათ უნდა შეეგროვებინათ ყოველიგვარი სურსათი და ფურაჟი, რათა მოწინაამდეგისთვის აღეკვეთათ ეს შეძლებობა და ასევე ფლანგიდან დაეცოთ თავარი ძალები, რომელიც წინ მიიწევდა აღმოსავლეთისაკენ, სანა სახრეთისკენ მოbrunდებოდა. შემდგომში გადალახავდა араქს და მურაცუს დაბლობებს და უფრო სამხრეთით ეს არის რასელის რაზმის მარშრუტი, ტარონის გავლით პირდაპირ მანასკერდისკენ წავიდოდა. მე ამისთვის რუკას აუწირთავ აუწილოთ ანუ ვიდეოში დავამატებ რუკას, რომ გაუადვილდეს სამის აღხმა, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი რთული ისად მოცემულობა. ა მგზად რომანოზმა ცალqué გამოყო მნიშვნელოვანი ძალები, ტარხანიოტის მეტაურობით, გაგზავნა რასელის დასახმარებლად და უბძანა ხლათის დაკავება და იგზლიერი გარნიზონის შეყენება. მიხაელ ატალიატეს მიხედვით ეს იყო არმიის 엘იტარული ნაწილი, ყველაზე უკეთ შეერაღებული და ბზოლაში გამოცდილი ნაწილები, მათ შორის ვარანგები და თეодоსიოპოლისის სამხედრო მართველის, ანუ კატეპანის, სომხური გვეიტი ჯარი. იტალიელები ამტკიცებს რომ იმპერატორთან დარჩენილი ჯარი არამხოლოდ ხარიშით რიცხოვნობითაც კი ჩამოუვარდებოდა ხლათისკენ გაგზავნილ ჯარს ნ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ რომ არმიის გაყოფის შემდეგ რომანოსთან 20000 ამბე მეომარი დარჩა და თუქსერჩუკებთან ის რიცხობრივი უპირატესობა რაც ჰქონდა მას დაკარგა ფაქტობრივად აი ამ ამის გაკეთებით იმიტომ რომ არმიას ყობს რომანოზი ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეცდომა იყო და ცოტა უცნაური ჩანს რომ დაუშვა ასეთმა გამოstyledმა სარდალმა იმიტომ რომ თუმცა მოცინაამდეგის გენერალურ ბძოლაში დამარცხებას აპირებდა ასეთ დროს წინასთან ყოფ ძალებს ეს მიუტებს ორ ამეზე ერთი ის რომ ცოტა არ იყოს და ძალიან დარწმუნებული იყო თავისი ძალაში ჯარის სიძლიერეში და ზედმეტატ ამ შემთხვევაში მეორე ის რომ დაზვერვისგან არ ქონდა ცნობები თუ სად იყო ალფარსლანი და იფიქრა რომ სანამ ის გამოჩდებოდა ამ ოპერაციას ჩაატარებდა თლიანად ბიზანტიის იმპერია და შემდგომში უკვე გაერთიანებული ძალები შეხვდებოდა მას და მოკლედ თლიანობაში ყველაფერი ის ყველაფერი აჩვენებს როგორც კომუნიკაციების პრობლემას, ისე დაზვერვის პრობლემას, ისე ლოგისტიკის პრობლემას და რა თქმა უნდა იმპერატორის სამხედრო ნიჩთა ცოტა არ იყოს ეჭვისქვეშ აყენებს თლიანობაში. აა ჯერ რასელი შემდეგი ტახანიოტის ძალების გამოყოფის გადაწყვეტილება რომელიც თავარი ფატალური შეცდომა აღმოჩნდა და დამყარებული იყო აი სწორედ მსრულცნობაზე თითქოს მტერი ხლათის სამხედრიდან ან აღმოსავლეთიდან მოიწევდა და ჯერად შორს იყო. ასე რომ ოდნავადაც არეჯობდნენ სელჩუკთა არმიის სიახლოვეს ბიზანტიელები და რომლებიც უკვე მიახლოვებულები იყვნენ ხლაცა და მანასკერტან. ბიზანტიელთა ორი მხედართთავარი مولოდელად ვტრის თავარი ძალების პირისპირ აღმოჩნდა. ესე ა და შემდეგ მომხდარზე ისტორიულ წყაროებში ვერანაირი ნახსნას ვერ პოულობთ. ისე რომ არაფერი აცნობეს იმპერატორს, რომელიც სულ რაღაც 50 კილომეტრით ჩილოეთით იყო, ორივე ბიზანტიურმა корпуსმა აჩქარების დაიხიეს ევფრატამდე, გადავიდნენ მელიტენეს ფარაში და მთელ კამპანიაში არანაირი მონაწილეობა აღარ მიუღიათ. აი, აქედან უკვე იწყება კოლაფსი ამ თლიანი კამპანიისა. ანუ ორი ხედავთა ორ ბიზანტიელი, რომელიც ჩილოეთის არის, წასულია თქვენის ხათისკე, ხო? სარერთოდ დაინახეს პტრის თავარი ძალები, არიდეს მას თავი, გადავიდნენ მელიტენესკენ, წავიდნენ და კამპანიას გამოეთიშნეს, საერთოდ ბიზანტიის იმპერატოს აღარ დახმარებიან ამ შემდეგ. ჯარის ნახევარი ფაქტობრივად რა? ანუ ჯარის ნახევარი, რეალურად ძალები საერთოდ არ უნდა ყ ყო და ბიზანტიის იმპერატოს ამ კამპანიის დროს უშუალოდ ბზოლაში ფაქტობრივად ტერზე მეტი კი არა, შეიძლება ნაკლებიც კიდარჭა საბოლონჯაბში, ისე გამოვიდა. მანასკერტად ხლათშორის ორი გზაა და სავარაუდოდ და არხანიოთმა ყველაზე მოკლე აღმოსავლეთის გზა ირჩია, რომელიც უკეთ დააბლოებს მანასკერტიდან სამხრეთ აღმოსავლეთით და სუფანдагის მიმართულებით. ასე მან მიაღწია მელიტენეს, რის შემდეგაც უნდა გადასულიყო დასავლეთის გზაზე და აქ ხლათის ძილოვეთით შეერთდებოდა იმ რასელის ძალებს. წორედ ამ ადგილას უნდა შეტაკებოდნენ ისინი სულთნის თავ გარძალებს რომeltagan უკან დახეულებს მოუხტათ შილუეთისკენ ამდენმე კილომეტრად გადადანაცვლებოდნენ რომტრიალდებოდნენ რათა ტარონისა და ხარპუტის გავლით 말ათიამდე მისულიყვნენ. სავარაუდოდ სარდლემა ჩათვალეს რომ შილუეთისკენ მიმავალი გზა რომლითაც იმპერატორთან შეერთება იყო შესაძლებელი ტერმა მოუჭრათ. ყველა შემთხვევაში საჭირო იყო შეგრიკების გაგზავნა რათა იმპერატორი გაეფრთხილებინათ Ну ეს მუხდა. ზუსტად უცნობია, කොнда თუ არა ამ შემთხვევაში საქმე ღალატთან. იმისთვის, რომ საუბროდოდ ორივე მოქმედება استراتეგიული სიტუაციის სპეციფიური გაგებიდან გამომდინარეობდა, ხო და ანუ ეს ინფორმაცია, რომელთა ც ამ استراتეგოსთა მოქმედების მოტივების შეფასება შესაძლებელი, არ გაგვაჩნია ჩვენ. ან rato გააყეთ ეს ახლა. ძალიან რთულია ამის ახსნა. ასე იყო თუ ისე, გადაწყვეტი ბზოლსინ, რომანოზმა ორი საუკეთესო და ყველაზე საიმედო სამხედრო ნაწილი დაკარგა, მარა тарხანიოდისი ნაწილები და რასელი ა ზორომ წარმოადგენაც არ ქონდა თუ რა ხდებოდა სამხრეთით და იმპერიატوري მანასკერც უახლოვდებდა ამ პერიოდში, როცა ეს ამბები ხდება. მიხელ ატალიატეს მიხედვით ბიზანტიელებს წინასწარ ქონდა თაგებული ყველა სახის საალყო მანქანა და მათ გადმოსაზიდათ სულ ცოტა 1000 ვაგონურიკა გამოეღენებინათ. ხალაკი პირველ ვიე შეტავისთანავე უბზოლადანებდა, სხვა და შორის ბიზანტიელებს ამისთვის მისი გარნიზონი 4000 ხარეს თავისუფლად გაუშვეს. აი ესეც საინტერესო ის არის. ხალაკი ბზოლის გარშემო ნებდება ბიზანტიელებს და ბიზანტიის იმპერია უშვებს მის გარნიზოს თავისუფლად. ეს ერთგვარაა, თოთო შეშუა საუკუნეებში დამახასიათებელია. თუ მოხდებოდა ხომ ალყა და დაიჭებოდა ბზოლა, შემდეგ უკვე ასეთი რაღაცა წარმოუდგენელი იყო, მაგრამ რაღაცა მოხდა. ერთხელ მაინც თუ მიარტყავდა ლოდიოს როგორ და კედას არ არის რაღაცა მოხდა უკვე. კარგად მეყოლე და ახლა გავუშვა, ხო? გავუშვეს. ბიზანტიელებმა ბანაკი გადასცეს ქალაქის კედლებს გარეთ, დინარე მურად სუს ერთეჭენაკათთან, რომელიც თავეს სუფან დაგის ფლებში იღებდა. ქალაქის მანასკერტის ტპური ზეგანიდან ჩtildeo დასავლეთით დაბარეობდა. ეს მიდამოები კარგად იყო ნაცნობი თურქ-სელჩუკებისთვის, მაგრამ თითქმის უცნობი იყო ბიზანტიელებისთვის, რაც ხელს აძლევდა სულთანს, თქმა უნდა. დილით მანასკერტის დაკავების შემდეგ 24 აგვისტოს იმპერატორს მოახსენენს რომ სურსათს არ მოვაგეს მოსაპოვებლად ხლათისკენ გაგზავნილმაrazmebმა თურქებთან შეტაკების შემდეგ უკან დაიხიეს მარცხენა ფლანგის მეტაურს ნიკიფორე ბრიენოს დაევალა თავდასხმების მოგერიება, მაგრამ მას ბზოლა თავის ეუ პრო მrawValueცხואר მოწინაამდეგესთან მოუხტა, რომელთა ც შესაძფრებიდან ალყა შემოواردგეს. ბიზანტიელებმა დიდი გაჭიროებით მოახერხეს ბანაკესკიან უკან დახევა, მაინც და იმპერატორ რომელსაც ჯერ ფიქრობდა რომ სულტნის თავარი არმია არ შეიძლება და სიახლოვეს ყופי იყო გზავნის მrawValueცხოა კავალერია, სომეخي ხედართავრის, თეодоსი პოლისის კატეპანის, ნიკიფორე ბასილაკეს სარდლობით, რომელმაც უგულებელყო რა ყოველგვარი შეგონება ბიზანტიური სამხედრო ტრაქტატებისა, მოჩვენებით უკან დახევისა და მომთაბარე ხახთა ტაქტიკის შესაღებ, თავისი კავალერია პირდაპირ მიუშოსエルჯუკებს ზე, რომელიც შესაძ შესაძប្រებაში შეიძლება იყუოს ისინი. და რა თქმა უნდა, ძალიან ძიმედ დამთავრდა მისთვის, იმიტომ რომ ბიზანტიელები გაიფანტნენ ამ დევნისა, თვითონ ბასილაკი საერთოდ წვეჩავდა. რწმდესაც მივხვდა რომ ოციანამდეი გაცილებით ძლიერი იყო ვიდრე ფიქრობდა მაგრამ ჯერაც არ ეჯობოდა სულ თავარი არმიის მოახლოვებას იმპერატორი რომანოსმა მარცხენა ფლანგის თელ ჯარებს უბზანა თურქების განადგურება მაგრამ მომთაბარებმა ფთისცინეთისკენ დაიხიეს რომელიც დაბლოფს კარსერტყა და მხოლოდ მაშინ როდესაც ბრიენოსმა მიაღწია იმ ადგილს სადაც მანამდე ბასილაკს ჩაუსაფრთდნენ შეიძლება იყოს რომ ბძოლას გადარჩენილი დაჭრილი ჯარისკაცისგან რა ხდებოდა სინამდვილეში ამ დროისთვის სავარაუდოდ შუადღით თურქები გადადია შეტევაზე უკვე და წილობერო ბიზანტიელები ალყაში უაქციონ ბიზანტიელებმა დაიწყეს წესრიგით უკან დახევა, თანაც კონსტანტინებებით პასუხობდნენ მოცინაამდგეს. ერთხელ უқуაგდეს კიდევაც სურქები, მაგრამ მომთაბარებს ანდროისტუს უკვე დაეუფლეს მომთაბარები უკვე ინიციატივას და ბრიენუსმა და მისმა ხალხმა ძლივს მიაღწია იმპერიის ბანაკამდე. თვითონ ბრიენუსი, როგორც ცნობილია, სამჯერ დაიჭრა შუბით მკერდში და ორი ისრით ზურგში, მაგრამ მიუხედავად ამისა, მონაწილეობა მიიღო მეორე დღის ბრძოლაშიც. بولोस და ბოლोस იმპერატორი მიხვდა რომ მას თურქເຊჩუკთან თავارضალებთან კონდა საქმე და რამგვარ მოგვარებობდა მიიყვანა ის აი კატასტროფულმა მიხვდა რა გამიხვდა აი ეს არის გაარტყეს მას არდას და ფაქტობრივად ანუ ბზოლა თითქმის цаგებული ხარ შექმნე ბოლა რომ სამიხდნა რეალურად ეს ხელი კამპანია ტრიანობა იმპერატორს უკვე წაგებული აქვს ამ დროისათვის როგორც არ უნდა დამთავრდეს აი რომ რაღაც წარმატებას მიაღწიოს ამბზოლაში ხო აი რეალურად აი ტრიანობაში ძალიან დიდი ჩავარდნა არის ეს ყველაფერი რაც კი აი აქ ხდება და ეს ყველაფერი არის აი хаос хаოსი ნამდვილი რაც შეერთა შორის ბიზანტიელებისთვის საკმაოდ უცხო არის იმიტომ რომ ბიზანტიური ჯარი შეერთა შორის ყოველთვის გამოირჩეოდა ხოლმე კარგი ორგანიზებულობით ყოველთვის მისდევდა ხოლმე ბიზანტიური ტრაქტატებს რომელიც ყველაფერი გაწერილი იყო გარდა იცოდნენ წესების დაცვით თუ როგორ რა სიტუაციაში უნდა ებოქმედა და დაზreturnValue როგორ უნდა ყოფილიყო წინა რაზმების როგორ უნდა ებოქმედა და ავანგარდი არიგარდი რაღაც ყველაფერი ოშ წინასთან გაწერილი თითქოს და აქ ყველაფერი არის კოლაფსი აბსოლუტურად ანუ თავიდან ბოლომდე ეს ყველაფერი ირღვევა თითქოს ამ კამპანიის და ხატი პოლიტიკური ქაოსი სანუ იმდენად იმ მეპოლიტიკური ქაოსია რომ ეს აისახება კიდეც მერე ბრძოლის ველზე და კარგად ჩანს ეს მოკლედ ესე ესე მიადგა იმთან ირო ეხლა გაარკვია იმპერატორმა უკვე ნახევრად განადგურებული ჯარით და დაშლილი ჯარით რომ იმპერატორს აქვს სელჩუკთა სულтанთან. მთელი арმია სამხედრო წესით მოეწყო და წერთა შესახდრა დაიძრა, მაგრამ თურქები თების უკან დაიბალნენ სამხედრო აღმოსავლეთით და წინ გაგზავნილმა დაზუროა მათი ადგილმდებარობის დადგენა ვერ მოახერხა კიდე. იმპერატორი ძლევებული გახდა ბანაკში დაბრუნებული. აი, აქაც აი საერთოდ აი ძალიან უცნაური რაღაცები ხდება ბანასკეთის კამპანიის დროს. აა ძალიან მოკლე მანძილზეც კი, რამდენიმე 1-2 კილომეტრის მანძილზეც კი ბიზანტიურ დაზვერვას უჭერს ზუსტი მონაცემები მიწოდება იმპერატორისათვის. ან ეს ყველაფერი არის ძალიან უცნაურია, რომ ასე როგორ واردება ერთბაშად და ან მეორე ვარიანტია, რომ ყველა როგორ გალატოს ვითომ იმპერატორს. ესეც წარმოუდგენელი. ორი ორივე ვარიანტი საკმაოდ სათუოა. როგორ ერთ-ერთი მ ზვერავი ვერ იგებს რა ხდება და როგორი ყველა მზერავი მოღალატია. ო ანუ ძალიან ძალიან დიდი ის ახსნელია ეს ყველაფერი რაც ხდება, ხო? საღამოს მომთაბარეებმა ყლავში ახსენეს თავი იმპერატორს იმ დროს როცა ბრავალი ბოქირავნე ოღუზი, ბანაკში ადგილობრივ ვაჭრებთან ვაჭრობით იყო დაკავებული, სელჩუკებმა გამოიყენეს გამისიბრელი და შეეცადენ ძილითადი ბანაკიდან მოეკვეთათ ისინი. ანუ ფაქტობრივად სელჩუკებმა იმდენად ビザンティური армия сиmdan чуდია, чудатა კომუნიკაციის სისტემა აგებული ამ ბანახში, როセルჩუკები ცდილობენ და თითქმის ახერხებენ რომ მოკვეთონ რაღაცა ნაწილი ბანაკისა დანარჩენი ჯარისგან. შეჩენებული ეს ვაჭრები ბანაკის სიმგრეებს მიაჭდნენ, მაგრამ იქ მოწინაამდეგე დახტა, ვინაიდან გარეგნულად თი ფაქტორად არ განსახოვდებოდნენ თურქებისაგან. ანუ ეს რო გამოვიდნენ ეს კომერცანტები, აა თურქი ვაჭრები იყვნენ ვისულები, ბიზანტიელებთან ვაჭრობენ აა და როდესაც დაინახეს ეს სელჩუკები დაიძრნენ, ეს კომერცანტები თვითონაც შეეშინათ ხა სელჩუკებისად და გაიქცნენ, მაგრამ ბიზანტიელებან რო დაინახეს ესე ნუ გარბოდნენ. ვიფიქრეს, რომ თურქ-სელჩუკები არიან, ესენიო და ამა გამოიწვია ბიზანტიელებში არეულობა, რაც თიქვის მთელი ღამე გაგზелდა. შემდეგ მეორე დილით 25 აგვისტოს სელჩუკებმა თავხედური შეტევიც ჩადეს მოცნავამდეგის ბანაკის მოპირდაპირე სანაპიროზე სიმაგრეების დაკავება, მაგრამ წველებისა და ბიზანტიელთა ქვეითი ნაწილების მშოუბით ისინი მოიგერიეს. წინა ხნის შემდეგ ოღუზი მოქირავნე მეომრების ნუციონალური ნაწილი თურქების თავიანთი შორეული ნათესავების ხარეს გადავიდა. აი ეს მისტერ ლვან ეპიზოდი એમ ხਰੇვ რომ ეს ხშირად ხდებოდა ხოლმე. სხვათა შორის არ ამათო სელჩუკებთან მერთებაში არ ამედ ის ხდებოდა, ყიუჩაღებითანაც კი. ყიუჩაღები ჩვენ ანუ საქართველოს ისტორიაშიც გვაქვს ასეთი მაგალითი, ხშირად მომყავს ხოლმე ეს მაგალითი, როდესაც ბოლდისის ბძოლის დროს ჯარალედინის ხარეს გადავიდნენ საერთოდ ისინი, ხო? ასე რომ ეს დამახასიათებელი იყო თურქმანის, მოხირავნეებისთვის, მათ შორის ყიუჩაღებისთვისაც. აა ხო, გაჩნდა საშიშროება, რომ დანარჩენებიც მიბაძავდნენ ამ და მოკirano თურქმანების მას რა ქვია მაგალითს მაგრამ ფიცი დაარწმუნეს მათ იმპერატორი თავის ერთგულებაში ამავდროულად კი სამ იმპერატორს ანაქს ელჩობა ეწია თვით ბაღდადის ხალიფასთან რათა მოლაპარაკებები გაემართათ მაგრამ რომანოზი მხოლოდ ერთ შემთხვევაში იყო თანახმა თუ თურქებისგან დაკავებულ ყველა ბიზანტიურ ტერიტორიას გაათავისუფლებდნენ აი ცოტა ის არის ცნაუ იმპერატორი ისე ვიბმაზია რა ქვია გონურზია მოკლეს რა ისე ხო ვერ მომდა ან ან რა ვიცი ბოლო ყავს აშინებს აშინებს თუმცა რეპუტაცია აქვს რა თქმა უნდა ბიზანტიურ ჯარს ყავ რიშხანე ჯარისა მაგრამ არც ახლა არ ამგონია ამვითარებაში რომანოს მართლა ქონოდა იმედი რომ აფარსტანი ადგeboდა და ტერიტორიებს დაუთობდა ეს თუ ეგონებოდა ზანგულუ პყვილოკაცი გამოდის რომენო. ხო ანუ პირდაპირ მოივითხოვარ ყველა ბიზანტიურ ტერიტორია დატოავეთო და წადითო. ასეთი ინციდენტი દેვა წავყენა ელჩებს და. ეს ელჩებს უკან წავიდნენ თქmauდა არ პასუხიეთ ამაზე. საავრავდოთ იმპერატორმა ჩათვალა რომ მოલાპარაკებები იყო მტრის ხრიკი, რათა ბიზანტიელები ბანახში გაეჩერებინათ სანამ სულთანი ახალი ძალებით გაძლიერდებოდა. აი ფიქრა რომ ჯერ კიდე მოズდიან ძალები მას და უნდოდა რომ გაგვაჩერონ ჩვენ მანამდე. ამავე დროს რომანუზი შიკრიკ შიკრიგზე გზავნიდა ხლათის მიდამოებში გაგზავნული თავის ხედართავორებთან გარკვევა დგმარების მიხედვით ბიზანტიურ ჯარს ხო ხონდა მაინც ასე ასეთ ისე საკმარისი ძალები რეპუტაცია და განსაკუთრებით გენერალურ ბრძოლებში სხვა და შორი სადაც დისციპлина და სამხედრო წესრიგი მეტნაკლებად მნიშვნელობა როლს ასრულებდა ხოლმე ამიტომ საფიქრებელია რომ იმპერიის შტაბში ეჭვით არ ეპარებოდათ რომ დარჩენილი ძალები და შეიძლებაობდა მტრის განადგურება თუ მას ბრძოლაში ჩართვა შეიძულებდა ამიტომაც ბაღდადის ელჩობის წასვლის შემდეგ 26 აგვისტოს დილით საიმპერიო არმია ბანაკიდან გამოვიდა და წინცვლისთვის მოემზადა. მარცხენა ფლანგი, რომელიც დასავლეთ პროვინციების ჯარებისაგან შედგებოდა, ნიკიფორე ბრიენოს მიენდო მარჯვენა კაპადוקიელებისა და მცირე აზიის ხალხნაწილებისაგან შემდგარი თეодоრ ალიატეს ცენტრი, რომელიც შესაძლებოდა იმპერატორის არძლობდა შედგებოდა guardისა და სომხური ქვეიტი ჯარის დარჩენილი ნაწილებისაგან. სათავეაუდოდ ბიზანტიური არმიის ძიმე კავალერიის ნაწილი, რომლებსაც სტარხანიონტის რას არგაყოლიან, ასევე ცენტრიშიnabla ანუ კატაფრაქტებზია ამ შემთხვევაში ექსაუბარი. ამავდროულს პაჭანიკები და ოღუზები ფლანგებზები უკვე განლაგებულებია. მიუხედავად იმ კედმაღლობისა და დიდგულებისა, რომელიც იმპერატორმა კამპანიის პერიოდში გამოავლინა, რომანოს ფთხილდე წკიანის ადლეს დეპუტაცია ქონდა, როგორც ვთქვათ, თანაც ის ითულებოდა თურქსელჩუკთა ტაქტიკის კარგ მცოდნე და შედათ შეორეს, იმიტომ რომ მათან ნაომარი ჰქონდა პირველად არეომებოდა, ეხლა თურქსელჩუკებს. არიერგარდი და რეზერვი იმანდილზე იყო დაშორებული წინა რიგებს, რომ საჭიროების შემთხვევაში სტრაფა დახმარებოდა თავ გარძალებს. ამ მოეოსო წყუფში გარუღეული ადგილები და აერიდებინა ალყა, ითოდა რო საერთოდ თურქსელჩუკების ტაქტიკა რომ ალყაში მოექცეათ მოწინააღმდეგე და ისი ალაგებს ჯარს რომანოზე ამ შემთხვევაში რომ ყველანაირად ეს ალყის არიდება მოახერხოს თავიდან. არ ეგარჭი დარჩა ასევე guardi setairების ძაზმეი და армии საუკეთესო ნაწილები, ასევე паჭანიკები და ოღუზებიც. ბრძოლის ველი წარმოადგენდა ქვიან თის ძინეც, ან თის თუ კომოთ ხდება ეს ყველაფერი დაბლობზე. გადაჭიმულია მანასკერტი და სამხრეთით ბიზანტიელთა ბანაკამდე იყო გადაჭიმული. ქალაქიდან თიან ადგილებამდე მანძილი 12-დან 14 კილომეტრამდე იყო, რაც უფრო ბოლოებისკენ მიიწევდა უფრო უხეში და gauvali ხდებოდა მიწა, რომელიც მაღლდებოდა კლდოვან სამონაზარდებსა და ქვაბულებამდე. ビザンティელთა სამბზულო ხაზიდან გარკვეულო მარძილის დაშორებით თურქເຊჩუკები განლაგდნენ ახევარ მtorchებური წყობით მათი თოვარი ძალები რიცხობრივად ჩამორჩებოდა ბიზანტიურს ამ მომენტში ალფარსლანმა არჭია თვალყური ედევნებინა ბზოლისათვის ჯარის უკან დაბარემთიდან შარეს უმეტესი ნაწილი სარდლობა კი ნიკიფორე ბრიენოსის მიხედვით მან საჭურის სტარანგეს სახელდობ სარანგ საუთეგინს მიアドო ესი საუთეგინია ხო ჩვენ თારો შემოდის მე აურა უდოთ აურა უდოთ ეს უნდა იყოს ესი თეგუნა იყოს იმიტომ რომ მელამ მნიშვნელოვანი ამბავში ეს კაცი ფიგურირებს ხოლმე სელჯუკთა არმია იყო ფოთა ცენტრად და ორ ფლანგად. ისინი მომთაბარე და ტრადიციის მიხედვით რამდენიმე ნაწილისაგან შედგებოდა საჭიროების მიხედვით დამოუკიდებელ მოკმენდებისათვის. ბიზანტიელთა ომის წარმოების სამხედრო პრაქტიკა აღმოსავლეთში განსაკუთრებით ცხენოსანი მოისრების დიდ მასებთან ბრძოლისას მოითხოვდა მოწინაამდეგეთა რაც შეიძლება სწრაფად მიახლოებას, რათა მადგან მოსალოდნელ მასირებულ სროლას დიდი მსხვერპლი არ მოყოლოდა ამ მომენტში. და მეਰੇ უკვე ბიზანტიელები პოზიციებიდან საშუალო ტემპით დაიზერენ არიეგარდი განსაზღვრული დისტანციას ინარჩუნებდა ამ დროს თურქები ის როდნენ, რა თქმა უნდა, გაუჩერებლად ფილდესებით. და თან უკან-უკანი ხევდნენ, როგორც მათი ტაქტიკას ახასიათებდა. იმ დროს, ოდესაც ცენტრს არანაირი წინამდებობა არ შეხვედריה ფაქტობრივად. ფლანგებზე მოწინაამდეგე მოchosenებით იერიშებს აწყობდა, არ წვეთ და სროლას მიუახლოვდებოდა წინარიგებს და ისე უკან იხევდა. ამგვთ მათ გამოიწვიეს ფლანგებზე მოძრაობის შეფერხება, რის გამოც ფლანგებსა და ცენტრში შორის ბზარის გაჩენა დაიწყო. ახალ თურქ საჩუკებს ახალ ნახევარმთავarisებული ტაქტიკა. ისინი მოწინაამდეგეს ფლანგებზე აწუხებენ და ცენტრი ფლანგებს ნენი facere vendor centri centin midis da midis uka, ba, et et da es flangevi denila rcheba ukan am shetkhovashe da raga tsenet ert menze gan mozqueta khteba a flangebis at es da ise valqashi mokchevos tiloben mask ise ratkoma da alqashi mokchevos tiloben shu adgistvis sai imperio armiam daikava tris bana ki romli denats teli khoneba cinatsar gaetanat turkebs gza gaagzela da qldovar gamunazardebamde miagtsia danakargebi amdrois atvis ipo minimaluri rogortsnobilia magram flangebtan qavshire ipo shesustebuli თურქული ისრები შეუჩერებელი წვიმა, მღელვარებას და შფოთი წუდა ბიზანტიის ჯარისკაცებში და როგორც ტაქტიკა მოიཐხოვდა, იძულებულები ხდებოდნენ პედაპირ კვეთებდნენ ტერს. თურქები თავს არჩენდნენ თითქოს მზად იყვნენ ასეთ შეტაკებებისთვის, მაგრამ შემდეგ უკან იხევდნენ და თებისკენ იყუებდნენ მოწინააღმდეგეს, სადაც წინასწარ ჩასაფრებები იყო მოწყობილი. დადგა საღამო. რომანოზმა ვერ შეძლო ალფარსლანის ბრძოლაში ჩათრევა. ცენტრის წინსვლის გამო ფლანგებამდე კავშირი კიდევ უფრო და უფრო სუსტდებოდა. ბანაკი, რომელიც დაუცველად იყო დატოებული მთავარი ძალებისაგან და არეგარდისგან, შორს დარჩა ზურგში. ჩეთევის გაგზელება უცნობ და ყოველგვარი მWithOwnerობებით ახსნას თებისაკენ ან დრუსი ικერებოდა სიგიჟე, ენტო რაიცოდნენ რაელოდათ იქ. ბიზანტიელი ჯარისკაცები ჯერ მოთმინებით ისმენდნენ ბრძანებებს და ორგანიზებული უკან დახევა, რომელიც რომანოს ანატოლიურ კამპანიაში ჯერაც არ დასჭირდებია, ერთადერდ გამოსავალს რჩებოდა ამ მომენტისათვის და სწორედ ამ დროს მოხდა თავარი უბედურება. ბიზანტიელებისთვის, საერთო ბრძანების შემდეგ, ცენტრმა დაიწყო უკან დახევა ბიზანტიური ჯარის ცენტრმა, მაგრამ მარჯვენა ფლანგზე სიგნალი არასწორად გაიგეს. როგორც მეთაურებმა ისე უბრალო მეუბრებმა იფიქრეს, რომ იმპერატორი დაიგუパ ბძოლაში, სიტუაციიდან გამოსულა ჯერაც შეიძლება და არიეგარდის სათანადო მოქმედებით მათ უნდა გადაეკეტათ გზა უკან დახეული ნაწილებისთვის და ეშოშმინებიდან ჯარისკაცები საშუალება მიეცათ არმიისთვის რომ დაემთავრებინა ეს მანევრი აუჩხარებლად მაგრამ არიეგარდის მეტაური ამ დროს არის ვინ ანდრონიკე დუკა რომანოს მეუთეს ეს დაუძნებელი იმპერი რომელსაც ეს არ გააკეთა და განზრახ ჩააგდო იმპერატორის საფთხეში მან არიეგარდი და მთელი ეს რეზერვი ბანაკისკენ დაძრა და განჩენჯარი დატოვა ბედის ანაბარა. მიუხვდათ იმისა რომ არსებობს ამ ოვლენების თანამედროვე ერთადერთი ტრაქტატი, რომლითაც შეიძლება როგორმე აიხსნას დუკას მუქმედება, ყველა სხვა წყარო და გამოკლება ერთსულოვანია იმაში, რომ ეს ხო წინასწარ მოფიქრებული ღალატი, რათა იმპერატორ იმტერსეგდუ ხელთ. ანდრონიკესთვის რომანუზის სიკვდილის ასურველი იყო, რადგან ამ დუკებისაგვარულოს ტაქტის დაკავება გაუადვილდებოდა, ანდრონიკემ დაიწყო ხმების გავრცელება მთელ ჯარში, რომ იმპერატორი დაიღუპა. რათა დაერწუნებინა თავისი ჯარი, დაეტოებინათ ბრძოლისველი და დასასულიყვნენ. ბათმა წასულამ გამოიწვია სრული არეულობა მარჯვენა ფლანგზე. სერჯუკებმა ماشინვე მთელი ძალებით შეუუტიეს იმპერატორის დარჩენილი ნაწილებს. მარჯვენა ფლანგი უწესრიგოდ გარბის ამ დროს, მარცხენა ფლანგზე ბრიენოსი წესგითიხებს უკან, მაშინაც კი, როდესაც თურქებმა ის ცენტრს საერთოდ მოწყვიტეს. ზურგში გავიდნენ. რომანოძეს ყოຫຼამ ცდილობდა, რომ შეეჩერებინა პანიკა და შემოეტრიალებინა ჯარი ბძოლაში, უშენ દેგო დასრულდა. თითოული გადარჩენილი შენაერთი და მოუკიდებლა სტილობდა თავის გადარჩენას, ისრები კი როგორ ცნობილია, ყოველხელ და მოფრინავდა. дачрили императори гвардии сцилерицхован разстан ერთად алқаშია მოქცეული ამдроისტვის და ბოლომდე იბძვის როდესაც მას ცხენი მოუკლეს ხეითად გააგზელა ბზოლა სანამ ფეხზე დგომა კიდევ შეეძლო და როგორც მიხეილ სირიელი აღნიშნავს დიოგენეთ პიტონი ძალიან ძლიერი და мамаციკაციი ოფილა მიუხვდაო იმისა რომ დიდებულთა უმეტესობა და ყველა სომეხი რომელიც მასთან ახლდა ამდროსო გაიცსაო იმპერატორი აგზელებდაო კლავინდებურად ბზოლასო ნიკიფორე ბრიენოსის მიხედვით მხოლოდ მეორე დღეს ის ამოათრიეს мародиореба дачრილთა და დახოცილთა ზვინიდან იცნες და სულთანს მიგوارს ან ფაქტობრივად დამარხული იყო ლამის ამ გوامებში იმპერატორი და კიდენ ამოიტანეს მეორე დრას ისლამურ წყაროებში მის დათყობებას სხვადასხვაგვარად ვერსიებს ხდებით მაგალითად თუ როგორ დაადგა თავზე თავის ძხენთან დაჭრილი რომანოს ერთ-ერთი غلامი რომელიც ბერძნული წარმშობი იყო და იცნო ბიზანტიის იმპერატორი სხვა ვერსიით რომანოსმა თავის დამტყობებელს უთხრა რომ არ მოეკლა ვინაიდან ის რომის კეისარი იყო მეფეთა მოკლაკი ჩუდი ნიშანი იყო რომელი ვერსია წარ უნდა იყოს სწორი ბიზანტიის იმპერატორი პირველად ჩავარდა თურქშეჯუქთა ყეობაში თელი ამ კამპანიების ბანძილზე. მიუხედავად იმისა, რომ ბრძოლის დროს იმპერიის არმია დაიშალა, თანამედროვეთა ცნობები საშინელ დანაკარგებზე არის უსაფუძვლო რეალურად. არი გარდი და რეზერვი ანდრონიკე დუკასადლობთ კონსტანტინოპოლში უნევლად დაბრუნდა, სადაც ანდრონიკე მაშინე დაიწყო მოქმედება რომანოზის ტახტიდან ჩამოგდებისთვის. ბრიენოსმა თავისი რაზმებით მოახერხა ბძოლიდან გაეკაფა გზა და მის დასავლეთის საველი არმია უკვე მეორე წელს საკმაო წარმატებით ბძუდა слаვებთან და პაჭანიკებთან ბალკანეთზე, რაც ნიშნავს, რომ გადარჩა მისი ჯარების დიდი ნაწილიც. ცენტრისა და მარჯვენა ფლანგის ნაწილები და კაპადוקიელებმა შეძლეს შეدارები ცესრიgit უკან დახევა, ისევე როგორც ზოგიერთ გварდიულმა ნაწილმა, მათ შორის ტრატილატებმაც. وليშენდეკ ამ რაზმებმა მე მე თავი მოიყარეს დუਕੇეში ამასეიდან საფრეთ აღმოსავლეთით კონსტანტინოპოლის გზაზე დაბარე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ციხესიმაგრეში სწორედ აკნახა ისინი იმპერატორმა 8 დღის შემდეგ როდესაც სულთანმა მოულაპარაკებებისა და გამოსასყიდის დაწესების შემდეგ გაათავისუფლა სოთაშორისის თავიანთ მეთაურ ალიატესთან ერთად კავადוקიელებმა და სხვა ანატოლიურმა ნაზილებმა დაიფიცეს რომ დაიცავდნენ იმპერატორს უზურპატორისგან რომელიც კონსტანტინოპოლში თავზე აიყვანეს ამ დროს რომანოზის ბძოლაში სიკვდილის შესახებ ძუცნობების გავცელების შემდეგ უკვე ეს ხდება ასე რეალური დანაკარგები რეალურად აბზოლაში როგორც ესეთი ჯარისკაცები და დახუთი ჯარისკაცებისაკეთ არც ისე დიდი არ არის თლიანობაში და არც გამონადგურებელი უეტესად მოდის იმპერატორის ახლობლებსა და პირადი guard-იაზე რეალურად ეს დანაკარგები უკანასკნელი კლევების მიხედვით იმის გათვალისწინებითაც კი რომ არმიის თითეული 20% ტყეთ ჩავარდა ბზოლის დროს დაჭრილებითა და მოკლულებით მსხვერპლი 5-დან 10%-ამდე აღწევდა თლიანობაში ყველაზე საგნوبي ზიანი იმპერატორის დათყობების გარდა იყო ბიზანტიელთა ბანაკისა და უნდიდრესი აღალის ხელში ჩა دەبا موچಿನამდეგისაგან رو quella цаر واختەس رو 무زارمازار ناداولس რომელიც გამარჯვებულს ამზოლის შემდეგ დარჩა. ასეთი ძიმე მარცხის შემდეგ ასეთი მცირე რიცხობრივი დანაკარგების ახსნა არც ისე ძნელია პრინციპში. პირველ რიგში იმპერატორის მეტაურობის ქვეშ ყופי натиლები დაბნელებამდე არ მოქცეულა ნალყაში, ხოლო დევნა ბანაკამდე მიღწევის შემდეგ აღარ გაგძლებულა ამის გარდა არმიის და ნარჩენების გაkcევის შემდეგ თურქები ალყა შემოტკმულთა დამორჩილებაზე ზრუნავდნენ და არა დახოცვაზე ამ შემთხვევაში თყვეთ აყავდათ ისინი ეს ახსნაში შეიძლება ვინაედა ბრძოლის წარმოების თურქ-სელჩუკური ტაქტიკასთან ერთად კარგად უჩვენებს, რომ სელჩუკების სულაც არ იყვნენ ისეთი მრავალრიცხოვნები, როგორც ამას შუა საუკუნეების ავტორები აღწერენ. ამას გარდა მანასკერჩი გარნიზონი იდგა და თავშესაფარს წარმოადგენდა ბრძოლის ველზე გაkcეურთათვის, ანუ ფრთხილად იყვნენ თურქებისაკმოთ. თურქები არ ცდილან სოთაშეორის მის დაკავებას და ცეხეზე მაგ რუსაფთო კონძულად რჩებოდნენ იმპერიატორის გათავისუფლებამდე. ამიტომაც განსხვავებით გავრცელებული აზრისა მანასკერტის მარცხი არ იყო სამხედრო კატასტროფა ამ სიტყვის პიდაპერი ნიშნით და არ уцовий აღმოსავლეთ იმპერიის არმიის სრული განადგურება. თავარი უბედურება არის პოლიტიკური შედეგები, ხო? ლიბატონ. აა თან ანუ კი ბოდიში. მანასკერტისში მარცხი, რა თქმა უნდა, ბიზანტიის პრესტიჟს დაანურტავდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს იმას არნიშნავდა, რომ ბიზანტის იმპერიის და რომანოზის თვითონ პოზიციაც იყო რაღაცა. Всё, gardga რამოვალი და ჩიხში იყო შესული. ალფარსლანი რომანოს როგორც გააცნობებენ, საკმაოდ დიდი პატივისცემით შეხვდა, როგორც ეს ეკადრებოდა იმპერატორს და ეს, რა თქმა უნდა, ალფარსლანს არ ეშლება და ართისე ძიმე, ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ართისემ კაცრი და ძიმე პიროვნები არ წარმოუყენებიათ ბიზანტიელებისთვის ალფარსლანს. იმიტომ რომ ა მე უখেდავდი იმისა რომ მე თვი კიდევაც რომ ეს თურკული ელემენტი ანატოლიის პერიფერიაში უკვე საკმაოდ ასე ვთქვათ ფეხმოკიდებული იყო და რეიდებიც ეწ უბოდა და ნუ არ იყო ეს უცხოები სივრცე ალფასლანს არქონია ინტერესი რომ სრულ მასშტაბიანი ოკუპაცია ასე ვთქვათ პარამეტრ დეტერმინირებული გქმაროთ დაიწყო იმპერიისა და თან ალფასლანი ხდებოდა ром манаскერტის გამარჯობა ეს იყო რაღაცა ასე თქვა უფრო უფრო вицро მასტაბის იყო სამხედრო თვალსაზრისით видре შემდეგ мохта миссия ასე თქვა галегендарულება და შეიქმნა манаскერტის миთი ეს альфасланისთვის ესე аркопила поэтому он ძალიან карगात ици з рандени византиели жарискати мокуда და рандени византиели იყო იქ ხო და სხვათა შორის ერთ-ერთი მოგვიანო არავტორთან არის რომანოზის ციტყვები, რა თქმა უნდა, ეხა ეს ზუსტად თქვა თუ არა რომანოზმა კაციშულმა არის ეს, მაგრამ ძალიან საინტერესოა და ખાસ უსვამს იმას, რასაც მე ვამბობ. რომ თითქოს რომანოზი ამბობს, რომ უთხარით სულთანს, რომ დამა ბრუნებინოს მე ჩემი სამეპოს დედაქალაკი სანამ ახალი იმპერატორი ხელახლა გამოუცხადებს მას ომსო. ანუ აქ რომანოვისი თქმულში ძალიან კარგად ჩანს რომ რომანოვისი დატყვევები და მანასკერტის ბძოლაში გამარჯვებით იდეაში რომის ან ბიზანტიის იმპერიის ძლიერებამით არ დაცემულა და ახალმა იმპერატორმა შეი ახალი იმპერატორს ვინც არ უნდა იყოს თუ იქნება ასეთი აქვს კიდევ რესურსი რომ ახალი ომი გამოუცხადოს ამიტომ ალფარსტანისთვის უფრო კარგი იქნება თუ რომანოს დაბრუნებს სტაღცე გარკვეული პირობებით და მართლაც ასე მოხდა. ასე თქვა შეიმუშავა რომანოსმა და ალფარსლან შორჩი დაიდო სამჟდობო ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც საინტერესოა ისეც რომ ორივე მხარე ფაქტობრივად დათანხმდა სტატუს-quo-ს აღდგენას. მაგრამ მიუხედავად იმისა რომ ალფარსლანმა თითქოს ამხელა ბრძოლაში გამოიმარჯვა, ამ გამარჯვების შემდეგ სტატუს-quo-ზე თანხდებდნენ. ანუ რომანოზის ექსპედიციის დაწებამდე რაც იყო, ასე ვთქვა, საზღურები თუ ქალაქები და ასე შემდეგ, ის უნდა გამブルებულიყო იმ პიროვნებში. ერთი ის იყო, რომ საკმაოდ დიდი ფული მოიཐქვა აფარსლანმა, გამოსასყიდათ მილიონ სოლიდზე მეტი. აა და ახ logic-ია ხო იმპერატორი იყოს თქვენ ვიღაცა ხო არ არის ხო 1.500.000 ნუმისმათა იყო ის გამოსასწები ღირს ღირს ხო ახა იმპერატორი ღირს მაგდენი აა და ასევე იყო ასე მე რა ქვია ხორწინება არсланის ვარშა და რომანოზის ქალიშვის შორის სომხეთის საქართველოს უბრუნდებოდა ა ბიზანტიას მეწილად თუმცა რამდენიმე მნიშვნელოვანი ციხესიმაგრე გადადიოდა თურქების ხელში და აფარსხლანი იღებდა ვალდებულებას რომ ყველანაირად ხელშეუშლიდა 셀ჩუკების შესვლას ანატოლიაში. ანუ ესე ძაან მნიშვნელოვანია. ანუ აქაც ჩანს რაოდენ განსხვავდება ვინ არის თურქმანი მომთაბარე ლიდერი და він არის султан, і тому що піробებში дзь султані та ус ієებს імас, რომ ა მე შეвушли ხელს, აქ მაგ მომთაბარეება, მომთაბარებს, რომ მოაწყონ рейდები შენს територіას. Романози дарча, dachshund, აღხობით ერთი კვირა ალფარსლანთან, სადაც, რა თქმა უნდა, დიდი პატენტით იყო და შემდეგ უკვე შეესაბამისი საჩუქრებით და თვითრთული როგორც იმპერატორს შეესაბმებოდა და ესკორტიც გამოვაყოლა გათავისუფლა ალფარსლანმა იმპერატორი. მაგრამ საქმე იმაშია, რომ იმპერატორს უკვე ძალიან ძიმე მდგომარეობა დახვდა კონსტანტინოპოლში, იქ უკვე დუკები აიყვნენ საქმეში ჩარეულები, თქვაუნდა რომანოზის დამარცხებავ და თყვეთ ჩავარdna, ნიშნავდა იმას, რომ მიხაილ დუკა, რომლის რეგენტადაც ითლებოდა იდეაში, რომანოზის მეუღლე, ირინე, ჩამოაგდეს ირინეც, იმიტომ რომანოზის მხარეთ აგი აგიკვა დუკების სmier და საბოლოდ მოვიდნენ ისინი სათავეში მიუხედავად იმისა, რომ ეს მიხაელი ამდროს უკვე 20 წელიწადის არის, საერთოდ მ არანაირი ინტერესიც არ აქვს ქueqnis მართისა, უბრალოდ ირინე કે რა ეუდოქია დედოფალი წეგან შемеშალა და თავი ის არის, რომ რომანოზმა მიუხედავად იმისა, რომ იყვნენ ძალები დარჩენილი რომლებიც მის მხარეს იყვნენ, ფაქტობრივად კონსტანტინოპოლი არის დუკების სივრცია და რომანოზი a wer e tsina agmdegeba makta faktobrivat e, is martsxteba miuchedavot imisa ro is yigebs mikhael dukas mier pirobas khelsheuukheblobisa mas twales datkhrian bolosda sabolod amits da zalieni amit. oh, uh, zheti tkvili bizanturu traditsiis miqhedebs <coughs> <coughs> ა სტანდარტულად, ბიზანტიურად აა კვდება ეს კასტერში ერთი წლის შემდეგ და ახლა. კი ბატონო. და აი ეს და რა ხდება? ნახე მიხაエル დუკას გაიმპერატორებამ და რომანოზის სიკვდილმა წარმოშვა სამოქალახო ომების ა ახალი სერია ა და სწორედ სამოქალახო ომები რომლებიც მოყვა მანასკერტის ბრძოლას იყო ის რა მათ რეალურად განდევნა ბიზანტიის იმპერია ანატოლიიდან მაგრამ აქ ერთ მნიშვნელოვანი საკითხს უნდა გავუსვათ ხაზი რომ მიუხედავად აი მარეულობისა რაც არის ბიზანტიის იმპერიაში და მიუხედავად იმისა თუ რა არეულობა არის ანატოლიაში ადგილი არ ქონია სელჩუკთა შემოსევას アルファスラニ патисцემდა імპერიასთან დადებულ ა ზაუს მითუმეტეს რომ ის მალევე გარდაიცვალა ერთი წლის მერე ფაქტობრივად ხო 1012 წელს ხოლო რაც შეეხება მალ იქ შახს რომელიც მოვიდა アルファスラニ შემდეგ არც მას არ უצდია ბიზანტიის იმპერიის დაპყრობა იმიტომ რომ гасულტნების პირველ პერიოდში ძერ დაკავებული იყო ირანში საკუთარი ძალაუფლების გამტკიცებისკენ და შემდეგ უკვე ა მალიქშაჰისთვისაც თავი 3-მდე ფათიმიანთა ეგვიპტია და არაბიზანტია და შესაბამისად ასე ვთქვათ სასულტნოსად და ბიზანტიაშორის დადებული ზავი რეალურად მოქმედებს მაგრამ მაგრამ ვერც ალფარსლანი ისე ვერც მალიქშაჰი ვერახერხებს რომ რამენაირად ხელი შეუშალოს სელჩუკთა რეიდებს ბიზანტიის ტერიტორიაზე. ვერ ახერხებს კი არა რომც შეიძლება არც უნდა რომ ახერხოს, მაგრამ რომც უნდადეს მაინც ვერ იზამს. ამას იმიტომ რომ ეს მომთაბარეები დამოუკიდებლად გძნობენ თავდა სწორედ ანატოლიის თურქთა ხელში გადასვა მანასკრიპტის ბზოლის შემდეგ საერთოდ არ უკავშირდება სასულთნოს ერთიან რაღაც პოლიტიკას ეს არის თლიანად მომთაბარეთა მიერ გაკეთებული საქმე ოღონდ აქაც ერთი რამ არის გას გასასმელი რომ ესეც ფაქტობრივად ბიზანტიელთა მოწვევით ხდება შეიძლება ითქვას იმიტომ რომ титуულ მხარეს რომელიც აი ამ პოლიტიკურ სამხედრო პოლიტიკურ kaos-ში არის ჩართული ანატოლიაში მათი სამხედრო დასაღრდენი არიან მეტცილად, მეტცილად, норმანი და თურქი მოქირავნეები. და ეს ტიპები, ვინც აქ იბძვიან, ხო, თან არა მარტო დუკები და ბიზანტიელები სხვა რასელი მაგალითად, ხო, საერთოდ франკია თუმდაც და იდე სხვები, რობერტ გისკარდი და ვიღაცები, თუმცა ეს უკასკნელი ანატოლიაში არ იყო, მაგრამ ბევრ ხშირად ეყვნობიან ამ ნორმანების ძინა ამდენ თურქებს, მაგალითად ეს ბიზანტიელები და აღმოჩნდა რომ ეს დაუმორჩლებელი თურქები, რომლებიც ისედაც ატყობდნენ რეიდებს ანატოლიაში ბიზანტიის კონტროლებულ ტერიტორიაზე, ახლა უკვე ბიზანტიელთა მოწვევით იბრძვიან სხვადასხვა ბძოლებში რომელშიც შედის ციხე სიმაგრების დაკავებაც ხალხების დაკავებაც და აი ესე თითქოს რომელიღაცა სიტყვაზე ბიზანტიელი магნატის რიგებში მებძოლი თურქები აიღებენ ამათу სიმაგრეს და იქიდან აღარც მიდიან აღარც მაგნაც არემორჩილებიან იმიტომ რომ ეს სიმაგრე აკონტროლებს ძალიან კარგად მის გარშემო არსებულ ციხეს, რომელსაც ისინი გამოიყენებენ საზოვრებისთვის და ფაქტობრივად აი ეს მოწვევით ბიზანტიელებმა გადააბარეს თურქ საჩუკებს მთელი ანატოლია ისე რომ სასულთის მIER არ მოწQbila არც ერთი ორგანიზებული არჩკრობა მათ ძინა და асе да карга фактобриват византии імперія манатолія да манаскертис брзола брез ай სახელმწიფवानელოებშიцро цავიкиთოთ კი манаскертис брзолашი византиელთა марцს მოყვა византиელთა гаנדევნა анатоლიიდან ცირიაზიიდან შეიძლება цავიкиთოთ ასეთი фраза და კი რაღაც донезе есть мрталия германаскерти иყო да мере мати анатоლიდან გასла მაგრამ არიყო უშუალოდ მანასკერტის ბძოლაში ბიზანტიელთა დამარცხება ამის მიზეზი მანასკერტში დამარცხების შემდეგ დაწቀბული სამოქალაკო დაპირისპირება შეიდა დაპირისპირება იყო ამის მიზეზი თორე მანასკერტში შეიძლება თქვი დაკარგული ასე თქვა ცოცხალი зала თუ რაც იყო არნიშნავ და იმას რომ ბიზანტიის იმპერიას არ შეეძლო ცინააღმდეგობის გაწევა. იქ რომ მოსულიყო ვინმე ტიპი, რომელსაც, რომლის залаუფლებას, რომელსაც ეკნებოდა აა იმის პოლიტიკური სამხედრო გასახანი, რომ რაღაცა წესიერად გაეკეთებინა და მარტო გასწოლული არიქნებოდა აა მეში ინტრიგების ხლართვაში და რეალურად залаუფლების მქონე ადამიანები იმპერიაში მეტნაკლებად აغيარებდნენ ამ ერთიკაცის uzenaisobas da arikneboda politikuri khaosi bizantias sheszevda jer kidev samkhedro twalsazrisit imis resursi jer kidev konda rom ar daetmo anatolia turkebistvis magram esambavi ar gamouvida da nu moхта israts moхта faktobirot daikarda telianatolia sadats mere zalyan male amambebidan kidev erti turkuli sahemtsipo sheikvneba rumis sasultno romelis mere aktivurat daertvoba regionis კი ბატონო. სპოტაშორის ის ის ჩიგვილია თქვა, რომ ეს დუკების ოჯახი, რომელიც ამ დროს ავიდა, ისე დაიკავა ეს ტახტი, ხო? მიხეილ მეშვიდე დუკა, ეს შეგანახსენების მიხეილ მეშვიდე წურაქი არის. მარიამ მართას მეუღლე, ძალიან წარუმატებელი იმპერატორი და მოუპერიოდი მოღვაწე, სპოტაშორის ბიზანტიის იმპერიის კარზე, ბერძენი, ბერი, ფილოსოფოსი და ამ კარის ინტრიგებში გამობზმედილი კაცი მიხეილ ფსელოსი. ან ისტორიკოსიც ამავე პერიოდისა, რომელსაც ძალიან დიდი როლი ჰქონდა შესრულებული ამ პერიოდში იმპერიატორების სამდაუძუმ, სულაში და ინტრიგებში და უბედურებაში, მოკლედ ერთ-ერთი ის არის. თერთოდ ერთი როგორც ჩემი ერთ-ერთი ლექტორი იყო და ხომ მე ბიზანტია დაღუპეს ვერებმა და საჭურისებო. ესეც ერთ-ერთი მაგალითი არის იმისი მიხეილ ფსელოსის მოღვაწეობა ამ პერიოდში. ა ამ სამოქალაქო მე რომელიც შეიძლება ახსენეთ, მართლა ბიზანტიური არმია უფრო მე მეტად აზარალა ვიდრე მანასკეთთან მომხდარმა ბრძოლამ უფრო დაასૂતა რეალურად. აა ანუ ის ასეთი ზიანის მოტანა ინტერესს არ შეეძლო გარეძალას, უბრალოდ რაც ამ პერიოდში თვითონში და სიტუაციაში ხდებოდა. აა ა პრობლემის წინაშე ბიზანტიის გარდა სოთაშორ საერთ მომთაბარეები შემოტევას გულის ამ შემთხვევაში, რომელიც შო გაუჭirdა უფრო და უფრო იმპერიას მისი მოგერიება თავისთავად ამში და ომებისგან გამოწეული იყო ეს და შეზმავე მომთაბარეები უტევენ ბიზანტიის იმპერიას უტევენ სხვა მეზობლებს მათ შორის საქართველოს ამერკოსაც რომლებიც სულთნისგან დამოუკიდებლად მომთაბარე თურქები თავდასმას თავდასმაზე აწყობდნენ ეს არის დიდი თურკობა გულის თქმ შემთხვევაში ვითარება შედარებით გამოსწორდა თურქთა იმპერიაში დიდი სამოხალო ომები ასევე ევროპიდან ჯვაროსნული ლაშქრობების დაწყების შე დეგ თუმცა ბიზანტიის იმპერიის უწინდელი ძლიერების აღდგენა ამ დროისთვის უკვე შეუძლებელი აღმოცენას წარმოადგენდა. ბიზანტიელებმა ცადეს კომნენოსების რენესანსის პერიოდში, იგი ეწოდებოდა კომნენოსების რენესანსი ეწოდება პერიოდს ალექსი კომნენოსის იმპერატორობიდან მანუელ კომნენოსის მართლობილის მოხტარი მილიოკეფალონის ბზოლამდე, რომელიცაც მეორე მანასკეტას უწოდა მე ხშირად, ეს ხდებოდა უკვე მე-12 საუკუნეში. ა როდესაც კომნენოსებმა ცადეს ჯვაროსნების შედეგებით ეს აღგבלა იერუსალემში რობისა ეთნაკლებად და გააქტიურდა ანატოლიაში რაღაცナციი დაიბრუნდეს მაგრამ მიროკეფალონის ბზოლის შემდეგ კлауკანკან წავიდა ყველაფერი და ბიზანტიის იმპერიამ საბოლოო ჯამში მაინც დაკარგა ანატოლია და რატომ არის ხა ანატოლია ასეთი მნიშვნელოვანი ბიზანტიის იმპერიისთვის იმიტომ რომ ეს იყო პირველი გში ადამიანური რესურსები უმთავრესი წყარო ბიზანტიისთვის ანატოლიაში ცხოვრობდა ბიზანტიის იმპერიის მოსახლეობის сумцيرة 우리 13 나цили mãi сумцيرة 우리 13 나цили ту프로 მეტი არა балканეთი იყო გაცილებਿਤ უფრო მეჭხერად დასახლებული ბიზანტიას ამდოს დაკარგული აქვს, უკვე სირია დაკარგული აქვს, პალესტინა დაკარგული აქვს, ეგვიპტე, სიმდიდრის და პურის და საერთოდ რესურსების თავი წqarო და ანატოლიას ეყნობა ამ თვალსაჩინოდან, ანუ ბიზანტია დაკარგა როგორც საკვები, რომ დაკარგა ოქრო ვერცხლი და ყველანაირი მადნეული, დაკარგა ადამიანური რესურსი, ანუ ჯარის გამოყვანის შესაძლებლობა დაკარგა ფაქტობრივად ამის შემდეგ და თავი და ბოლომდე გადავიდა ბოქირავნეებზე. და რეალუად რა ძალა უნდა ქონოდა ამის შემდეგ იმპერიას და მართლაც ასი არის იმპერია კომუნენუსების რენესანსის იმ პატარა ცდელობის შემდეგ რეალუად იქცა რაღაც სიმბოლურად არსებულ სახელმწიფოდ რეალუად რომელიც უბრალოდ არსებობს 1453 წelabდი ამის შემდეგ და უბრალოდ დიპლომატიური პრესტიჟის და ამის შემდეგ და ბიზანტიის ანუ როგორც რომის იმპერიატორის პრესტიჟის ხარჯზე დროებით ინარჩუნებს არსებობას და კონსტანტინოპოლი ძუძლებს მანამდე სანამ ეს შეძლებს სანამ საბოლოო ჯამში ის თურქების ელში არ აღმოჩდება ეს პლიანობაში, მაგრამ პრინციპში ეს პროცესი მართლაც სიმბოლურად რომ ავიღოთ ჩვენ რაღაცა თარიღი, რომლიდანაც გვინდა რომ თქვათ, რაი ბიზანტის იმპერიის დასასრულისა და საწყისი არის, აი ასეთ თარიღات არის აღებული. სწორედ ეს ჩვენი მანასკეტის ბძოლა ამ შემთხვევაში რომელიც არის მე-11 საუკუნეში ბიზანტიესა და თურქ-სელჯუკებ შორის მომხდაр ბრძოლებს შორის უდიდესი შესაძбамиსად შეირჩა ის ამ ქრონოლოგიური ჩარჩოს ჩამოსაყალიბებლად. როგორც შინარსი უფრო ღრმაა, და ეს არის ერთი ბძოლით წაგებული ომი. ეს არის მანამ დედა მას შემდეგ განვითარებული ძიმე პროცესების ესეთი ხატოვანი გამოვლენა, რომელიც ესე ბარჩა ისტორიას, ხო? აა შინარსობრივად ეგ უკვე ახსენით რატომაც არა. ნამდვილად, აი სულ ცირე ხა, ძელენსით მაგალითთ რომ მოვიყვანოთ, აი მანასკრპტის ზოლაა, შეთქოეში ყოლ ამიჩის და ყოლ ამ სამოდგენა აქ რო აი აქედან დაიწყო, ხო, ბიზანტის იმპერიის დაცემა და შე საქართველოს ისტორიიდანაც მარტივად შევიძლია მოვიყვანოთ მაგალითი, როდესაც სიმბოლურად ითვლება დიდგორის ბრძოლა ხო? ქართველების ქსეჭუკების დამარცხების სიმბოლოდ, ქართ საქართველოს გათავისუფლების სიმბოლოდ ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად რამდენი რამე უძღო და წინ და რამდენი რამე მოყვა მას შემდეგ, რამაც რეალურად ეს ყველაფერი სიტუაცია შექმნა. რეალურად დიდგორის ბრძოლა არის დასკვნिती ეტაპი არის. ოქტომბრიواد გათავისუფლებული სამეფოს ეფექტური დაცვა არის. დიდგორის ბრძოლა და არა გათავისუფლება ამის პირდაპირი გაგებით ხო ეს ანუ რას გულისხმობ რომ ერთი ბძოლა მაინცდა მაინც აი იმ ბძოლაში რომ გადაჭდეს ყველა ფრისბედი ძალიან ნიშვიათად არის ვაი ფილმებში არის ხოლმე უფრო ეს უფრო ფილმებში ორი армия ერთმანეთის პირისპირ დგას гаშლილველზე და ერთმანეთს გამოიქცევიან და რეულდარეულად შეერიებიან და მიდის ბძოლა და აიქურმე რაღაცა გამოიმარჯვებს და გადაჭდება სოფლიოს ბედი რა თქმა უნდა ეს ისტორიაში ძალიან ნიშვიათობაა რეალოთ ასეთი რამ ეს ყველაფერი არის ძალიან ძველი და რთული პროცესების ერთიანობა საბოლოო ჯამში ასეთი არის ჩვენი დროანდელი თემას მანასკეტის მსولاتს რომელზეც ჩვენ დავაშენეთ რეალურად დააღვ წერეთ ის თუ რა მოხდა მანამდე რა ხდებოდა მას შემდეგ და რა მიიყвана ბიზანტიის იმპერია მის კрахამდე და მარცხამდე საბოლოო ჯამში რასაც მოყვა ხო იმპერიის დაცემა და გაქრობა ისტორიიდან а сероо фикроб про реалнот рац виндо да дрес гветква манаскертис гаршемо полафердзе член ვისაუბрет брзоли сагзала цота подкаст чеха ртули газаазребели ари албатс венерისტვის რუკის და схემის ગარეშე წარმოვიდგინოთ ეს მართალია მე ვისაუბრე ამაზე დეტალურად ვეწდები რომ რუკა ჩავსვა და უルトო უпросторат ჩვენს იუთუბ გვერდზე ის სქემაა რუკას ჩავსვამ ამ კამპანიისა მთლიანად და ბიზანტიის იმპერიისა და სელჩუკთა იმპერიის რუკებზე და ყველაფერს მოახსენო შიგნით რომ წარმოგდგენა ამ ხრივ შეგეკვნათ ყოველ შემთხვევაში ვეცდები რომ მაქსიმალურად გასაგები გავხადო თქვენთვის ეს თემა იმ საერთოდ მე ვერიდებოდი ხოლმე აქამდე კონკრეტულ ბზოლაზე ჩაწერას ეპიზოდებისას სწორედ აი ამის გამო რომ ცოტა რთული არის ესე მშრალად უბრალოდ რომ მოусმინო რაღაც ბზოლას რომ წარმოიდგინო კარგად ეს ყველაფერი ამიტომ არის კარგი ისეთი გვერდები როგორც არის King's and Jane но в ста смысле, в котором есть технические железобёби, то это всё-таки очень, как говорится, это анимации области, чудно. То есть, а, мне в общем-то в случае ражелезобёбиц, го, ფარგლებში ვეცდები რომ ეს ყველაფერი ჩავსვა. მოკლედ მადლობა ნიკას სტუმრობისთვის. არის იქით მედია რომ მე რეკითო გავაგზავნეთ. ჩვენ ასეთ მნიშვნელოვან საკითხებზე საუბარს, მათ შორის ბიზანტიის იმპერიის ისტორიაზე გასაკუთრებით, რომელიც არ არის ჩვენი პოდკასტის თვის ხო, იმდენ რომ ბოლო-ბოლო კონსტანტინე პოლის თემაზე ორი უზარმაზარი ეპიზოდიცა გვაქვს შეწერილი თავის დროზე. ასე რომ მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, მსმენელებო, იმედია პოდკასტი მოგეწონებათ. და ახლა შეხვედრამდე.